საღამო მშვიდობის, პარაშათ შოფტიმი, ვიწყებთ სელიხოტს გამჩენთან სპეციალურ ლოცვებს, თხოვნებს, ხვეწნებს, რომ ჩვენ გვეპატიოს ჩვენი ცოდობრალი, რაც რომ ჩავიდინეთ წლის განმავლობაში. ფასი არაფერი არ ადევს იმ მონანიებას, ხელის აღებას და გულში ჩარტყმას, პირით სიტყვის გამოტანას, აშამნუ ბაგადნუ, შემოგცოდეთ უფალო, ცოდო ჩავიდინეთ, თუ ჩვენ მართლა ამას გულით არ ვაკეთებთ. ნახბესა დერა ხენუ ვენა ყორა, ვენა შუვა ელეხა. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მოვიძებნოთ ჩვენი გზები გამოვჩხრიკოთ და დავრუნდეთ სულ ყველანი გამჩენისკენ ნამდვილ თეშუბით. ესე ვალდებულება ყველა ისრაელს, როგორც რომ ბრძანებს წინასწარმეტყველი არ იეშა მილოირა, ადონაი ელოიმ დიბერ მილოინაბე. ლომი როცა რომ დაიყვირებსო, დაიზმურებს ლომი ვინ არის რომ ვერ მოისმენს ლომის ხმასაო. დაბრძანა რაბებმა მიდრაში, იალკუტ შემღონიში, არიე შაგ, არიე ზე ოთიოთ, ალეფ, რეშ, იოდი და ეი. ალეფი არის ელული, როშ როშ აშანა, იოდი იომ ქიფურიმ, ეი ოშაყანა რაბა. 51 დღე, რომელიც რომ მთლიანად სრულადად არის თეშუბის დღეები, ეს დღეები ჰარიე, ლომი რო ყვირის მაღლისგან გამჩენი რო ყვირის, დაბრუნდით შვილებო ჩემსკენ, ვინ არის ისეთი, რომელიც რომ ცოტათი ოდნათი არ დაბრუნდება და არ გააკეთებს ანგარიშ. არიგება რაში? ასე თხულინში უნდა იყოს 105 წელზე. პირველ გვერდზე. წერავს გემარა. ბრძანა შემუელმა. მეო შედარებით მამა ჩემთანაო, როგორც რომ ვერ შეეტოლება და შეედრება ძმარი დამჟაებული ნამდვილ ღვინოს, ჩამოსხმულ ღვინოს, ღვინოს თავის საფასური აქვს. ღვინო წმინდა, კარგი და ბედნიერი, მით იქება სუფრა, მითი კიდუში კეთდება და აბდალა. არბა ქოსოთი პესახის შეეტოლება მას ძმარი დამჟაებული, რომელზეც არ იკურთხება. და ლოიოხოლე შვოთ ხომეცლე იაინ. როგორც რომ ვერ შეატოლებ ძმარს ღვინოსაო, ეგრეთ ვერ შემატოლებთ მეო მამა ჩემთან შედარებითაო. მეო მივაგავარ იმ ძმარსა შედარებით ღვინოსთანაო, მამა ჩემი, როგორც კარგი ღვინო, ბედნიერი ღვინო ჩამოსხმულიო, ამას მიაგავდაო. კითხებიან თალმიდები რითი რაბიო და მამა ჩემიო დღეში ორჯერაო თავის ქონებასაო უკეთებდა სიურს. დე აბა აბა საირნა გებრისიები ენა. მამა ჩემიო სეირნობდაო ორჯერ დღეში ქონებას ათვარიელებდაო. ვე ანა საირნა და მე სეირნობ მხოლოდ ერთხელ დღეშიო. ფრჩხილებში დაუკვირდით ქართულ ენას. გემრიდან არის აღებული სიტყვა. დაუკვირდით სეირნობს, სეირნობს, საირნა. გემრის ენა არის, ხო? ამას რამდენი ხლა მე თალმუდში ბარუხ ჰაშემ ზოარი გემარა, ამას რო უკირდები აქეთ სიტყვა, იქეთ სიტყვა დაუკვირდი, რამდენი სიტყვა მოდის ქართულში, რომელიც საქართველოში ხალხმა თალმუდიდან აღებული გემრის თალმუდის სიტყვები, მასხეთ ხულინი 105 ფურცელი პირველი გვერდი უნდა იყოს. მამა ჩემიო ქონებასაო ათვარიელებსო ორჯერ დღეშიო. მეო ერთხელაო. რა ქონებაზეა ლაპარაკი? მეგონია საქმეზეა ლაპარაკი, ზავოდებზე, მაღაზიებზე. ა? მათბენ შელთევენ ვეკაშ. ან პირუტყვი სადაც ყავდა ქონეს ცოლა დირ, იქანა შევიდოდა და ბარახტება რა ამბავია, რამდენი ჭამა, რამდენი სვა ძროხამ თუ ხარმა, ამას უკრდებოდა არა. მამა ჩემი თავის სულიერ ქონებას ათვარიელებდაო ორჯერ დღეშიო. ორჯერ აკეთებდა დღეში, დაჯდებოდა და ფიქრობდა, აი შემოსავალი დღეს რამდენი მქონდა, გასავალი რამდენი. რამდენი მინუსი დავწერე უფლის წინაშე, რამდენი პლუსი, რამდენი სიკეთე ვთესე, რამდენი მეტი გავიტანე მადლი და რამდენში ჩავიჭერი. ორჯერ აკეთებდა ხეშბონ, შუა დღისას დაჯდებოდა, ფიქრობდა, საღამოთი ძილის წინეთ კიდევ მეორეჯერ ანგარიშობდა. მეო ვერ ვეღირსეო, არა ვარ ამ დონეზეო, მე ერთხელ დღეში საღამოზე ძილის წინეთ ანგარიშ ვაკეთებო, ჩემი სულიერი ქონება, რაც მაქვს მოხვეჭილი, ნაშოვნი. ნამაგარი, შეძენილი, ან გაცემული მადლი გაკეთებული, რა მაქვს გაკეთებული და რაში ვარ კარგი და რაში ვარ ჩაჭრილი. აი, აქედან უნდა ვისწავლოთ ყველა ამ დღეებში ეს ხაფეც ხაიმის სიტყვებია, თუ არ ვცდები, ასე მახსოვს ბავშვობიდან, ის წარწერებში მაქვს წაკითხული. გააკეთა ამ მგებრის სიტყვებზე, გააფირუშა მუსარით, ალბერეხა მუსარ. ამიტომ იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა გამოცხადება ამ თვეში შინჯამთ მეზუზებს, თეფილინებს, აგერ უცხადებ ჩემ ჯამაათებს, ვისაც გინდათ, შეგიძლიათ მოიტანოთ, ყველას გაგიშინჯათ, რაც შემიძლია ახლა. ერთი ადამიანი ვარ, ერთი კაცი ვარ, ამდენი ხო არ შემიძლია, მაგრამ რასაც შევძლებ ღმერთის წყალობით, ჯერ დღევანდლამდე ერთი არ მოსულა ჩემამდე, რომ მოუთხოვნია გამიშინჯე და არ გამიშინჯია. თუ შემეძლო შეკეთება გამიკეთებია, თუ არა და დამერიგებია. გამიშვია რა მიზებულთან თუ სხვებთან რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოიქცენ იმისათვის, რომ შეაკეთონ თეფილინი. მხოლოდ გაშინჯეთ თეფილინები, გაშინჯეთ მეზუზები, რამდენად გული მტკივა. ზოგჯერ ადამიანებს, ზოგ ადამიანებს თეფილინი ადევს 40 წლის ნაყიდი თეფილინი. ერთი კაცი, ნახე, ახლა მე საქართველოში, ბოდიში რომ მაინც მოვიყვან, იმიტომ ძალიან გული მტკივა მოვისმინე, სოსო აჯიაშვილი აბრძანდა კორონადან. აი, რა კაცი, რა კაცი. ლოცვის კაცი, გამჩენის შვილი. წილნახევრის წინეთ რო ვიყავი საქართველოში, კორონის წინეთ რო ვიყავი, მან გამიმხილა და მითხრა რაბიო, ჩამოდიხართო ამდენ რაბებიო და ამას ერთ ვერ უკვირდებითო კაცო, ჯამათ რა თეფილინები ადევსო. მოდი ერთი დავუკვირდიო რამდენ ადევსო ფასური თეფილინიო. მართლა შევედი ლოცვაში, დავიწყე დაკვირება. აქამდე თუ უკვირდებოდი შორიდან ხო მერე თვალშიც ვერ ვიყურები იმდენად კარგად შორს. მხოლოდ დავიწყე დაკვირება. ვხედავ რომ ერთ რასკა ნაკლებად აქვს თეფილინზე, თავის თეფილინზე. მეორეს რაღაცათი სხვა რაღაცათი ფასული რეცუყა აქვს, ცოტათი გახეული რეცუყა და სხვა რაღაცები ათასი ამბავი და ჯამაათსაც ვუთხარი, მომიტანე თეფილინები, გაიშინჯება და გავშინჯე თეფილინები. იქ დავაყენეთ კაცი შინჯავდა თეფილინებს და გამოჩნდა ბევრი თეფილინი ფასული და თან ჩავრთე იმ დღესვე, როცა ვნახე ეს ფასული თეფილინები. ერთი მდიდარე კაცი, სახე ვერ ვიტყვი, დამავალა არ თქვაო და ვერ ვიტყვი. დაურეკე. გინდა რომ მოკიდო მადლს ხელი, რომელსაც კაცი არ კიდებს ხელს თქვა. ხალხ ადევს ფასული თეფილინები და თუ დამადლიანებ თეფილინები იყიდებო. მე არაფერი მინდა შენგან, შენ იყიდე და მოიტანე. მე ჯამა დავორიგებ თქვა. იყიდა, ჩამაბარა გაბაის საქართველოში, დარიგდა და ამის ყველაფრის წამამწყები იყო სოსო აჯიაშვილი. ჯერ ერთი ეს მადლი მისი შამის საპატივცემოდ თეფილინები გაშინჯეთ, მეზუზები გაშინჯეთ, არ დაგავიწყდეთ. ეს ძალიან დიდი მაგარ რაღაცა, იმიტომ ეს ისეთი დღეები არის, რომ ჩვენ ყველას გვევალდებულება ეს და თუ ახლა გაშინჯეთ ადამიანმა ჩამოხსენი შენი მეზუზა და მერე გინდა რომ ხელახლა დააბრუნო, პირდეგები მეზუზა ქაშერი თუ არის ბედნიერი, არა პრობლემა, კურთხევა არ ჭირდება. თუ არ არის გასული დიდი დრო, მოიცოდით. ახლა შენ თუ ეს გაგზანე მეზუზა რაბისთან მიიტანე იმასთან და ესე ხადაყათი იყო და უკვე აზრიდანაც დაგავიწყდა ცოტა ხანი გავიდა, გაიგეთ? მაშინაც ამაზე მახლოკეთი არის. სეფერ აიშკოლი ბრძანებს კურთხევა საჭირო. სეფერ აიშკოლი. სეფერ აიშკოლი. და ასეც არის ჰალახა გადაწყვეტილი შულხან არუხში სხვათა შორის. იმ ეშეცა ხადა აქვს, იმ ეშეცა ხადა აქვს, გასულია პატარა რაღაცა პერიოდული დრო შეკითხეთ ახლა თქვენ რაბებს, ნუც ნასწავლია რა თქმა უნდა, ახლა ყველას რომ ამბობ რაბებს, მე ვგულისხმობ ნასწავლებს ღრმად ჰალახაში შიგნით რომ არიან კარგად. და რას ქვია ესე ხადაღათი არის რომ შენ უკვე მიეცი ვიღაცას და ეს უკვე აზრიდან გაგივიდა სხვა რაღაცაზე ხარ გადასული და რაღაცა. თუ გაიშინჯა, აჩქარა მიიტანე, მერე დააბრუნე ხელახლაც სახლში, თავის კოლოფში ჩადევი, დე არ არის საჭირო კურთხევა. და თუ არა, არიან აკურთხებენ სეფერ აიშკოლი ასე რავს რომ საჭიროა, შულხან არუხმაც ესე გადაწყვიტა, ჰალახაში გადაწყვეტილია მხოლოდ ლალახა ველემაღასე ბევრი არის რომ მაინც კურთხევას არ აკეთებს, მაინც ამ შემთხვევაშიც და თავიდანვე როცა ხსნიან, ამბობენ ანი ბეთნაი თენაის ვაკეთებ რომ ეს დავაბრუნო ის ადგილზე და მაშინ კურთხევა არ არის საჭირო. თუ შენ უკეთესი იყიდე, ახალი მოგაქვს, ჯობს იმ პირველს, ან პირველი ფასული გამოვიდა და შენ ვალდებული ხარ მეორე დადვა, ყოველ შემთხვევაში კურთხევა აუცილებელი არის და ამიტომ გიცხადებთ ამ ჰალახოტებს, რომ იცოდეთ ეს ყველაფერი. ეს ვისწავლეთ, რო იცოდეთ მაინც მიდრაშიდან, მიდრაშ რაბა ბრძანებს, რომ სახლი სადაც რომ მეზუზა არ არისო, იმჯერად რომ ერთი დღეც არ დაწვეთ იქანაო. ხო თუ არის ახალი სახლი, რო იცოდეთ ესე, მაინც ვამბობ. ახლა ხდება რომ ყველას გამჩემა დაგამადლიანო და ახალი ბინა უყიდეთ შვილს და რემონტშია ბინა, უკვე შესულები არიან, მეზუზა გინდათ რომ ხამქან გააკეთოთ და მაშინ დაკიდოთ. 30 დღემდე სახლ არ ევალდებულება მეზუზა, რო იცოდეთ. 30 დღემდე კიდე არ ქვია რომ ცხოვრობ იქანა. ესე არის ალახა, რო იცოდეთ ესე გადაწყვეტილი იმას საქმეში მეოთხე წელი და შულხან არუხში ხო მეზუზა იმანი ლოტოე მე 287-ად თუ არ ვცდები მეორე დღეში. არა გვიმშილობა. უბრალოდ ასე არის ალახა. თუ უკვე ცხოვრობ სახლში, უკვე ხარ ოჯახში და უკვე დადებული გაქვს მეზუზა და ჩამოხსენი გასაშინჯავად, არ გაატარო ერთი ღამე უმეზუზოდ. სიდამსწავლობთ ამას, რუთი ეუბნება ნაღომი, სადაც წახვალ წავალ, სადაც უნდა ისადგურებ და ვისადგურებ, ერი შენი, ერი ჩემი, ღმერთი შენი, ღმერთი ჩემი. წერავს მიდრაშ რაბა, სადაც დაისადგურებ, უმეზუზო ადგილზე არ დაწვები, არ დაიძინებო, არც მე ვიკადრებ და დავიძინებო. კიდევ ვსწავლობთ, რომ უნდა იმჯერო ადამიანმა, აფილუ ლაილა ეხად ერთი ღამეც მეზუზა თუ არ არის, რომ იმ ადგილზე არ იყო, თუ უკვე მეზუზა იქ იყო, არსებობდა და ჩამოხსნილია გასაშინჯავად. თუ არის ახლა რაღაცა მიზეზი გარკვეული, რომ აუცილებლობა არის ამ მეზუზის გაშინჯვა და კიდე რაბებთან დატეება, სხვა ალახა არის, მაშინ სხვა საკითხია ვაფშე. მოკლედ, ახლა პარაშას შევუდგებით, პატარა ცოტათი ვილაპარაკეთ, შესავალი გავაკეთეთ, რა არის ეს თვე აგიხსენით, რა დღეში ვარ დღეს როშ ხოდეშში, მოშე რაბენუს მესამე ასვლა მაღლა. ამიტომ გავიგეთ, რომ სელიხოთ ვიწყებთ ხვალდილით, ესეც ვისწავლეთ უკვე ბარუხ ჰაშემ. ამ დღეებს გააჩნია თავის ალახოთები სპეციალური, დამატებით ლოცვები, დამატებით თეილიმის წაკითხვები, დამატებით გემარა თალმუდის ზოარის მოყოლა და ვეხენ. დავიწყებთ ახლა პარაშას. შოფეტი ვეშოტერიმ თითენ ლეხა ბეხოლ შეღარეხა აშერ ადონაი ელოეხა ნოთენ ლეხა ლიშვატეხა ვეშაფეტუ ეთ აღამ მიშპატ ცედეკ. მოსამართლეები და პოლიციონერები დანიშნეს შენთვის შინ აყოვე ჭიშკრებსა შენსა, რომელსაც რომ უფალი ღმერთი შენი გაძლევს შენთვის თანაშებეტებსა შენსა და გასამართლეთ იგი ერი სამართლითა სიმართლითა. როცა რომ დაგვავალა გამჩემა წასულ შაბათს პარაშათ რეში წავიკითხეთ რა შეიძლება რა არ შეიძლება მა ასურ ვე მა მუთარ. ახლა მოდის უკვე თორა გვასწავლის რომ ამ ყველაფერზე კაი დღებთან დაკავშირებით ბოლოში ვამთავრებთ ხაგასუქოთ. ხაგასუქოთი არის ბეოსფეხა, ხალხი სეირნობს, მიდის, მგულაობენ. ცოდობრალი რო არ დატრიალდეს საისრაელოში, გეუბნება თორა შენ მოსამართლეები და პოლიციონერები დანიშნეს შენთვისო. შინ აყოველ ჭიშკრებსა შენსა, იმისათვის რომ დათვალიერონ, ჩამოიარონ ნახონ, რომ ქაშრად კეთდება ყველაფერი. ცონება მიცეს გამჩენმა დიდი რაბი რეუბენი ელოაშვილი რომ ბრძანდებოდა ქუთაისის რაბი რეუბენი ესე ხამხენის წინეთ იყო. დიდი რაბი ბრძანდებოდა. მოშე აკატანის სიმავრი. მაგარი კაცი. მაგე რაბი რეუბენი პარასკევობით ცხენზე ჩამამჯდარი ჩამოივლიდა ქუთაისში. გარკვეული საათი იყო დანიშნული შაბათის შემობრძანების წინეთ 2 საათი 2 საათი ნახევარით უფრო ადრე მისი მამიშვილი ყოფილიყო ადამიანი მედუქნე რომ დუქანი ღია გქონოდა კიდევ. აი ამ ბალზე რო აყ მაგარი იყო. მაშკაცი კლავიც უვარგოდა. ჩამოვიდოდა ცხენიდან აკეტილებდა მაღაზიებს. შაბათ! რო დაიყვირებდა შაბათი. ოი! რაბი მარტო ის ხო არ არის რო იდარაშოს. რაბის ევალდებულება ჯამაათიც მოიყვანოს გამჩენისკენ. მე ფოყალ, მე მაყასე. კულაში საქართველოში პაპადან მაქვს მოსმენილი. ხახამრეფელიდანაც თუ არ ვცდებ, მაგრამ მე მგონი პაპადან მაქვს, მე მგონი. იყო შემოსავალში შაბათს გადაკეტილი იყო შემოსავლები. კულაში იქ ქუჩა სადაც ებრაელობა ცხოვრობდა, იქ შაბათ ვერ ბედავდა ვერავინ შემოსვლას. მაშინით, კაჭკით. მეურნეები სულ ყველანი მუშბატინ, ქოლახაკლაინ ენებოდოთ სათათინ მშენებლები, გამკეთებლები, გამწმინდველები, ან ძგარყიდვა, ყიდვა, სულ ყველაფერი გადაკეტილი იყო. შაბათი იყო. ჰქონდა დალანი, ცხადებოდა შაბათ კეთებდა. დღეს არ იციან ისრაელში უკრავენ მუზიკას. ყველა მიცის რომ შაბათი შემოვიდა. იქანა ჩვენებურად ჰქონდათ. ძველებურად ჰქონდათ. აქაური მინაკი რაც რომ არის ეს გემრის მინაკია. გემრის დროში შოფრებ უკრავდნენ. და ცხადებდნენ, დღივარაში ხო წერია, სამი დაკვრა იყო, იცოდნენ რა იყო გამზადება, რა იყო შაბათის შემობრძანება, ყველაფერის ნიშნები ჰქონდათ. მაშასადამე ჩვენი ვალდებულობა რა არის რაბების? შოფეტინ ვეშოტერინ, იცოდეთ რაბებო, მოსამართლეები და პოლიციონერები, კანონდამცველები დააყენეთ თქვენთვის, ყველასთვის, საისრაელოსთვის. მე ხოლში ხარ ეხა, შინა ყოველ ჭიშკრებსა შენსა, რომელსაც უფალი გამჩენი ღმერთი შენი გაძლევს შენთვის, თანა შებეტებსა ტომებსა შენსა და გაასამართლოს მოსამართლეებმა იგიერი სამართლით და სიმართლითა. პარაშა შოფტიმის სეკრეტი რო ავიღოთ. ღერძი, რაზე არის აგებული? მე ვიტყოდი ასე. ყველა ის დანიშნები, რაც არსებობდა ისრაელში, ყველა ტიტული ქოლა თოვარინ დიდი ხალხის, დიდი კაცების. ყველა არის მოთავსებული ამ პარაშაში. დავუბრუნდი გარდა? შეისწავლეთ სიღნით. პარაშატ რეს სეკრეტი რა იყო? ყველა პარაშას აქვს რაღაცა სეკრეტი, თავისებური სეკრეტი. ხაზი. რა იყო პარაშატ რეს სეკრეტი? რა არის არა? პარაშატ რეს სეკრეტი არის ყაბოდაზარას რო გაშორდე. რა გასწავლა პარაშატ რე? გაუფრთხილდი ადამიანო, გაძლევ ორ გზასაო, კაი და ბედნიერი და უბედურ გზასაო და რა არისო უბედური გზაო და იქნება რომ შეხვალ ტერეთშიო, გაუფრთხილდითო, შეინახეთ გამჩენის კანონებიო, აბეთე აბედუნეთ ქოლამე კომოთ. დაკარგვით, დაკარგე და გადააშენეთ იგი ყოველი ადგილები, სადაც რომ ემსახურებოდნენ იგი გოიმი ღმერთის მოწინააღმდეგეები ემსახურებოდნენ მათ კერპებს, სადაც იმკვიდრებთ, ვეთახათ ქოლ ყეც რაყანან, ყველა ხე ნედლი, სადაც იყო ყაბოდაზარა, უცხო სამსახური, რომელიც გამჩენე წინააღმდეგებოდა, დააფშვნიეთ, გატეხეთ, დაანტვრიეთ. და ხეები მათი, რომელსაც რომ ხეებს, რომელსაც ზრდიდნენ იმ თავიანთ სამსახურებისთვის, რომ ხატები გეკეთებინათ, დაწვით ცეცხლში, უფსირე ელოიმთე გადეყუნ. მერე მოდის არახოთები, მხოლოდ გამჩენთან სხვანაირად ვავეთებ შავაყოლოთ ეხმიზი ხეხელ, ქილობათებ ყატყათა, მოკლედ მთელი არახო, მთელი პარაშა. რას უნდა გაშორდეთ ცუდ ამბავ? გაშორდით ცუდ. ლოთე ყონენუ ველო თიქსემუქ სამინ გამჩენ მენდეთ, ესე გარედან ცუდი გაიშორეთ. აზრებით ცუდი გაიშორეთ ყაბოდაზარა. ტანში ცუდი არ შეიტანოთ, ნუ შეჭამთ. ეს ჭამეთ, ეს არ ჭამოთ. ესე იგი ყველაფერი პარაშა არის ერთ რაღაცაზე აგებული. ლეითრახეკ მიქოლ დავარ ასურ ყველა სიარენა გაშორება. აზრები ფასული, გარმებული, მოქმედება ცუდი, საჭმელი რომელიც არ გეჭმევ არა კაშერი. ეს იყო სეკრეტი პარაშატ რეს. ხო პარაშატ შოფტიმი რაზე აგებული? ყველა ტიტული საისრაელოში რაც არსებობს. დაიწყო შოფეტინ ვეშოტერინ. პირველი საკითხი ამიდან დაიწყო. ხო ესეც რო იცოდეთ, მე რო წერია ველოთატ მიშპატ, ოდიკა შოხატ, მოსამართლეები აფრთხილებს, ნუ თქვენ გადააწვდენთ სამართალსა, ნუ იცნობთ პირებსა, ნუ აიღებთ ქდამსა. ეს ყველაფერი მოსამართლეებ ხო ეკუთვნის? სიმართლით სიმართლეს დეհდებნეთ. მოსამართლეებ ხო ეკუთვნის? ხოლ ზე შაიახ შოფტიმ, მოსამართლეების ანახოტები არის. ლოთი და ლეხა აშერა ქოლ ყეც. რადგინა გემარამ? რასაც 13 მეშვიდე პროცენტი უნდა იყოს. ლოთი და ლეხა აშერა, ნუ დარგავ შენ ხეს გამჩენის სამწირველოს წინაშე გამჩენის ტაძარში. ეს პასუკიო არა მარტო ხის დარგვას გიგზალავს. სალოცავში რო დარგას ადამიანმა შიგნით, ხე აკრძალულია. სალოცავის წინეთ რო დარგოს კაცმა ხე, აკრძალულია ნახაში. 102. არა მარტო მაგე. რო დანიშნო სამართლე არაწესიერიო, ერთ და იგივე არისო. გემარაბძა მასხა ძანედრინი მეშვიდე ფურცელი. ლოთიტალეხ აშერაზე ამამიდ დაიან შენო აგუნ. გემარა? დამსგავსა ხეს. აი ხევა ხე, მოსამართლე ხანა ხეზე წერია. რა, დავუკვირდი სიღრმეში. რატო არის ხე აკრძალული ხე? რატო არ შეიძლება რო დარგოთ გამჩენდის ოჯახი? დამშვენე გამჩენს და რა პრობლემაა რო დამშვენდეს, კარგად გალამაზდეს. გამჩენის სამსახურ გალამაზება არ ჭირდება. თვითონ გამჩენის კედუშა სიხასე, სიწმინდე, რაც იქანა წევს, იმას უნდა ემსახურო. თუ შენ რაღაცა სხვა რამეს მოყავ ხარ იქანა. ბევრი ოქროა, ბევრი ვერცხლია, გალამაზებულია ტაძარია, თვალის მოჭმა დაიჭირა ჩემ ვაიმე რა სილამაზე არისო. სილამაზეს მოყავ ხარ გამჩენთან. აი ხეს მოყავ ხარ გამჩენთან, რა ნაყოფია ბიჭო, რა ხეებია. ესე იგი ამისთვის მოსულ ხარ შენ, არა გამჩენისთვის. რაც გაგაშორებს გამჩენის სამსახურიდან, აკრძალულია. ნუ დარგავ ადამიანს, ნუ დანიშნავ მის სილამაზისთვის. ო რა მშვენიერი სახე აქვს. ო რა კარგად ლაპარაკობს ინგლისურად. დეგენაცვლე ბიჭო. არ ეძებოთ რაბები ინგლისურის მოლაპარაკე. არ ეძებოთ რაბები დოქტორანტები. ეძებეთ რაბები, თორის მცოდნეები, რო იციან დინი და ალახა. თუ შენ იმისათვის ისმენ იმ რაბის, რადგანაც რომ განათლებულია ბევრი ისმისო, ჩემ შო ყოლამაზე ცოდნიაო. ესე იმიტომ კი არა თორის სიტყვები მოყავხარ გამჩენისკენ. იმიტომ სხვა დანარჩენ განათლებას ზემიკრალ იმიტომ აყეც სხვა აზრებით მოტანილი, სხვა აზრების გამო მოსული გამჩენთან მოყვანილი. ამას ქვია ყველაფერი დარგული ხე, რომელ ხესაც მოყავს ვითამ ადამიანი გამჩენის სივრცეში. აკრძალულია. ეს არის სიღრმე. მე გაგრძელე იქანა კი რა წერია თორაში? არა მარტო ესე ველოთა კი მლეხა მაცება, ესეც არის მოსამართლეებზე. ვაი, თუ არის რაბი ხესავით, რომელიც რომ ქარში ხან მარჯვენა ხან მარცხენა მხარესკენ გავაო, ამას ქვია აშერა. ხან აპრილი, ხან მაისი. ა? ხამილიებს რა ვერ უყარდა თქმა? საღამო სიტყვიანო პრიკასაო და დილას ამბობენო ატკასაო, ა? რუსულად ამბობდა. ვჩერა პრიკაზ, უტრა ატკას. ესე იგი, ხან ასე იტყოდა, ხან ისე ცვლიან აზრებ, ჭკუებ, არა. თორა არის. შენ ვერ შეცვლი. ეს იმიტომ რომ მე მაწყობს ასე ახლა ასე ვამბობ, მერე არ მაწყობს, მერე სხვანაირად არ არსებობს. თორა არის. მხოლოდ ისეთიც ნუ იქნება ის რაბი, რომელიც ქვა, რომელიც არ ინძრება, არ აძრებს გამჩენი. გაქვაებული ტვინის. ცოტა გადახედე რა ხალხთან ხარ. ყველას ერთ და იგივედ ხო არ მიუდგები კაცო. ყველა ადამიანი გააჩნია თავისი ენა, მიდგომა. არც იყო ჯიკი. ნუ იქნები პრინცი, ნუ იქნები მაგარი. ყველასთან მაგარი ხელი არ გადის. ზოგჯერ ტკბილად, ზოგჯერ თავის დაწევით, ზოგჯერ სიმაგრით. გაიგე? ეს რაბების სალახოტები არის. ეს ყველაფერი ახლა მოდი თქვი ცოტა აქეთ-იქით რაღაცა ავახსენე, რომელიც მერე ლოთიზბახლა ადონაი ელოეხა შორვასე. გამჩენთანაო ნუ მოიტან, ნუ შესწირავ შეწირულსაო, ხარი არის თუ ცხვარიო, რომელშიც რომ გამოჩნდება რაიმე აიბიო. მუმ გამჩენთან არ დანიშნო ისეთი ხალხიო, რომელიც რომ არიას ბაალე მუმ. ნაკლოვანი გააჩნიათო. ხო არიან ხაზანები, რომელიც ფასობრივი ხაზანებია. მაგათი ლოცვა აკრძალულია. ქიფო როშ ჰაშანა, შეიონე სუი, მალე ზაკან, ზე, ხო არის შულხან არუხში მოყვანილი ალახოტები. ყველაფერ აქვს თავის დინი. ქოლა ალახოთა ეს ყველაფერი იცოდე, ამათი ალახოტებია. ქორზე დაიანინ. მერე მოსამართლე მეუნება კიდე, თუ მოვიდა თქვენთან ეს სამართალი ასეთი, იყავით მაგრები, თუ გაიგებთ, რომ ვიღაცა კაცმა თუ ქალმა ემსახურა კერპებს, შეიწყალებთ, სიმაგრე გამაჩინეთ. რატომ? ერთი ჭირის მოშორება ხვალ მომავალ მრავალ ჭირს მოგაშორებს. დღეს შეიბრალებ? იტყვი არა, ჩვენიანია, ეპატიება, ბავშვია. ცოდე? ხვალ ფასადა გიჯდება. დღეს ერთია, ხვალ 1000 იქნება. ბაჭკუი სასწავლებელია. კარგი, მერე მოდის ვილაპარაკეთ. შობდი, შოთერიმ, ხო, პირველი საკითხი ეს იყო. ახლა მეორე საკითხი უნდა იყოს. გადადის თორა და გეუნება ქიტაბო ელარეც რო შეხვალ ერეთშიო მაშინო რომელსაც გამჩენი გაძლევსო დაიტყვიო ასი მაყალა იმელეხ ხელმწიფეს დავნიშნავ როგორც ყველა სახელმწიფოები გააჩნია მეფეებიო. იქანა მოდის მეფის დინები ალაღოდები. მეფე როგორ უნდა იყოს ხელმწიფე. იმას გიწერავს თორა. გასწავლის უკვე გაფრთხილებს, ესე იგი შოფთიმიდან დაიწყო, შოტერიმზე გადავიდა, მერე შოფეტი შოტერი, ხლა გეუნება კარგია მოსამართლე, კარგი არის პოლიციონერი, მაგრამ ამათ უნდა ყავდეს დამაკანონებელი კანონების თავი უფროსი. ვინ არის? მეფე. თუ იტყვითო რომ უნდა დავრნიშნოთო, მოვითხოვთო ხელმწიფესაო, ეწყინა ხო შემოელანახის წინასწარმეტყველი. რომ მოვიდნენ და მოითხოვენ, ეუნებიან მეფე გვინდა ბატონო ჩვენო. გამჩენი ეუნება შემუელ, რატო აქ ტკივდა გული? შენ კი არ დაგიწუნე როცა მოითხოვეს მეფეო, მე დამიწუნენ გამჩენი ღმერთიო. აგერ გამჩენი ბრძანდება თქვენი მეფე, ვაშე მელოკეხე მალქეხე, ის არის თქვენი ღმერთიო. ვინ იყო ჩვენი გამომყვანი ეგვიპტედან? გამჩენი. ვინ იყო რომ შემოგვიყვანა ერეთში? გამჩენი. თქვენ რაში გჭირდებათ მეფე? წინასწარმეტყველი ელაპარაკება გამჩენი. ესე იგი, თუ გამჩენია ყველაფრის გამკეთებელი, მეფეც არის, გადამწყვეტიც არის, მამტანიც არის, მამჭმელი, ყველაფერ გაძლევს. რაღაც გჭირდება შენ მეფე გეკითხები. მაგრამ რა? გამჩენი დაიწუნეს იმათმა, აღარ უნდოდათ გამჩენი. ქეხოლა გოიმ! როგორც ყველა ერები არსებობენო, ყველას ადამიანი ყავს სათავეშიო, ჩვენც ყოლდისო ადამიანიო, კაცო. ადამიანი გინდათო? კი ბატონო, დაგინიშნავთ ადამიანსო. მაგრამ მაგას კანონები გააჩნია მეფეს. სონდას იმალეხა მელეხ აშერიფ ხარადონაი ელოეხა ბო. თქვენ ვერ დანიშნავთ რასაც გინდათ. გამჩენი აირჩევს, იქნება დანიშნული. შაული აირჩია, მერე დავიდი მოდის. ასე შემდეგი მიკერევა ხეხა რო თუ ხალათე დალეხა იშნოხრი, სხვევე დანიშნა. მხოლოდ მეფემ გაუფრთხილდეს მისყამსაო. შეიზაერალა კისე შენო. მასე კისე. ქაფ სამეხ ალეფ. სამი დავალება მიცა გამჩენმა. ქაფ ქესე. რო იარ ბელო ქესე ვეზა. სამეხი რა არის სუს? რო იარ ბელო სუსი. ალეფი რა არის? იშა. არ გაიმრავლოს ბევრი ქალები ცოლებიო. თუ ამ სამ რამე შეინახავსო, თუ ამ სამ რომელიც რომ შედგება ქისე, ვეაია ქეშიფთო ალ ქისე მამლახთო. შერჩება მის გამსაო. თუ არა უნდა წაიქცე გაიცადო. რატომ? სამი რამე აუგზალა? ქესები ზააბი, შენ აგონია ფულით მოდის მოგება? ცხენით მოდის რამდენი იარაღი მაქვს? ეფი თუ მაქვს 35-იანი, თუ მაქვს ტომაჰოკი ტილივები, ა? ტილაო, ტომაჰოკ, იმეშლი კი ბარზელ, მიეშ ატომ. ატომი ყველაფერი გრძანდება მელეხ მალხია მელახე მაგ გადაშუბარობო. მსოფლიოში რა ხდება ბიჭო, ნახულობთ რა ხდება? იკურთხოს გამჩენო შენი სახელი რა ხდება კაცო? ზოგ ადგილზე ცეცხლით არის გამჩენი საჯარს რო ალეხებ, პაჟარი ჯდება ზოგ ადგილებზე. ზოგ ადგილებზე წყალმა წასილა რო ალეხებ, აგერ გერმანიაში, ბელგიაში, აგერ ბათუმში, აგერ გორში, გავიგე ხლა, დღეს მომიყვენ გორში წყალი ბიჭო, რა ხელა უბედურობა ბიჭო, რა ხდება? მაბულ შელ მაიმ, მაბულ შელეშ. ცეცხლის მაბული რა ხდება ვერ გავიგე. არ არის საკმარისი და მაბულ შელმა გეფა. რო ალეხებ. ავადმყოფობა, ეპიდემია, რომელიც გამრავლებულია, გაძლიერებულია მსოფლიოში. ზოგ ადგილებზე არის, სადაც არის მსოფლიოს ჩრდილოეთი და სამხრეთის მხარეები, სადაც რომ ყინულები ყინვა, სადაც რომ გაყინული ადგილებია დინება. ოკეანებია ზოგ ადგილზე, სად გათბა. მსოფლიო იცვლება, ჩვენ თვალწინეთ 42 ტემპერატურა, 47 ტემპერატურა ხალხი იგუდება რო ალეხე. გამჩენ ვერ ჩხუბებით და გამჩენიც რო ალეხე უბრუნებს. ცუდი ამბები ხდება. ადამიანო, არ გეგონოს ჩემი ძალით მოდის რამე. გამომრავლებ ცხენებს, იარაღ,. ტოპებს. საუმარ ზალას, არსენალ ლეშეკ! მაღლიდან მოდის ყველაფერი. არავის ჩაუდგას გამჩნევან ჭკუაში. ჩრდილოეთში არის კიდე არის. მშვიდობა ქნას გამჩნევა. აგერ არ ეულებია. დაიწყენ კიდე ხიზბალა მამათა სროლა, მშვიდობა ქნას გამჩნევა მე. ვეაია ქეშიფტო ალქისე მამლახთო. ეი, ხრა კიდე პირუში გეტყვი, მაგარ პირუში, ამას წერავს გაონი ადმორმიგური. ძველი ადმორმიგური ერთი ასოციაცია ბრძანდებოდა, მაგარი რაბი ბრძანდებოდა, მაგარი. ხიდუში არ, ბალხიდუში არ უკოთებეცე, მაგ წერავს მაგას. სხვათა შორის თალმიდი ყავდა, თალმიდი რაბი იცხაკ რიჟინაშვილი მაგას. საქართველოდან ეს რამდენი წლის წინათ გამოვაჩინეთ. თალმიდი საქართველოდან ქუთაისში. მაგის თალმიდი ბრძანდებოდა მოსამართლე ბედინში. რაბი ხახამ მიხაელ დავიდიაშვილის სასამართლოში ბედინში მთავარ მოსამართლედ იყო რაბი იცხაკ რიჟინაშვილი. რაბი სიმონ რიჟინაშვილი ბოდიში. სიმონ, რაბი სიმონ რიჟინაშვილი. მაგ უწერავს ადმორ მიგორო. შენეო რო დამილოცე ოჯახიო, შენმა კურთხებამ დადგაო. ხო და ჩემი ოჯახი გამოკეთდაო და ჩემი ბიჭი მოშეო მოსამართლე დანიშნესო, მოსამართლეს მოადგილედ არის დანიშნულიო ჩვენ ქალაქშიო. ესე იგი მისი ბიჭიც ვაჟიშვილიც ბედინში რაბობდა. მაგარია, მაგარი. დიდი ისტორია აქვს იცოდე საქართველოს, დიდი ისტორია. ახლა მე რაღაცას გეტყვით კიდე რაღაცას, რომელიც ახლა ამ კვირაში გამოჩნდა, ამ კვირაში. მე ახლა ბარუხ ჰაშემ, ხო იცით რომ ცოტა ურთიერთობა კი მაქვს ყველანაირ ხალხთან. ამ ჩემ უბრალო ურთიერთობაში წასულ კვირას შევხვდი ჯამლეთ ხოხაშვილს. ისრაელში არის გამჩნევა ჯანმრთელობა მიცეს. აქ არის ჯანმრთელობა მიცეს, მე ვიყავი ვიჯექი შაბთაი ცური ელჩი, რომელიც ჩვენი ელჩი იყო საქართველოში, ასე ლაშა ჟვანია, საქართველოს ელჩი ისრაელში. იყო კიდე იქ ჩვენთან ერთად მიზრახი, ორეხ-დინი, შიმონ მიზრახი, იუშავ-როში მაქაბი თელ-ავივის განთქმული აგადია მე კურსა, ნუ და კიდე იყვნენ რამოდენიმე ახლა სახელებში არ შევედი და გილადი რო არის, გილადი არიელ შარონის ბიჭმა ნესვი რო იცოდე. და ნესვი მოიტანეს იქ და ესე გამო დაჭრენ ესე რა. თუ მე ვნახეთ სურათი რო რაბი ესე ნესვი არ იყო იმნაირი რო სურათში იყო გასაშვები, მაგრამ არიელ შარონის ბიჭმა რომ მოიტანა და ეს მამამისის დარგული ხო იცი მეურნეობიდან მოიტანეს, ამიტომაც ბარუხ ჰაშემ, ამიტომაც ალბათ გავუშვეთ, რომ მე არა ვარ Facebook-ების დიდი ის არა ვარ, მაგრამ გავიგეთ, ეს გავიგეთ რა შემთხვევით რომ გავუშვეთ. არ არის საჭირო ყველა სურათის გაშვება, გავუშვიათ, არა გვშავ. არა გვშავ. იქ წავიდა ლაპარაკი რომ მე მახსოვს თქვა, მახსოვდა ასე. ლაშას ვეუბნები, ლაშა ჟვანიას, მახსოვს რომ თქვენთან მაქვს მოსმენილი რომ მაგათ ყავდათ ერთი პატრიარქი საქართველოში, თავიანთი სარწმუნოების პირველი კაცი, რომელსაც ერქვა სახელად ეფრაიმი. ხო და მაგაზე მაქვს მაგიდან მოსმენილი რაღაცა ძველ დროში, რომ ერთმა რაბიმ, როცა მაგა ბრძანდაო, რაბიმ დაატირაო და თქვაო, ჩემო ძმაო, ჩემო მეგობარო, ესე იგი ჰქონდათ მეგობრობა. მე და რამა, რაბი მოშე ისრაელში კრაკოვში ბიშოფთან რაფერი იყო. აბა, ისტორია გადახედეთ, კაცო, გადამბულები იყვნენ, აბა, პოლონეთში, რაბი ნათან აიფშიცი, რაფერი იყო ყველასთან. ლაპარაკობდნენ, ურთიერთობდნენ, იმიტომ სახალხო საქმე სადაც კეთდება, შენ ყველას ელაპარაკო. თუ გე მე ეხლა რა ვთქვი წახან რა. ვაი იმ რაბის, რომელიც გაქვაებულია, გაქვაებული. რაბი უნდა იყო რაბი ჯამად გამოადგე კაცო. თუ ჭირდება მიხვალ, მოხვალ, ელაპარაკებით ხო? აბა, ზე შენ ხარ, ეს არის შენი საქმე. ამ კავშირით უბრალო რაღაცადი რამდენ ხელნაწერებ წავაწყდით. მე რამდენ რამე ვნახე, რომელიც რო ნახო გაგიჟდები. რა ხელნაწერები ჩვენი რაბების. არ შევალ ახლა მე ბარუხ ჰაშემ, მე ამას ყველაფერ ეს ჯამაათის არის, ყველაფერ ვაქვეყნებ, მე ჩემი არ მაინტერესებს, არ მეძე მაგიდი არაფერ, პროსტო ჯამათ დამადლიანდეს ყველაფერს იკეთებ. ჩემ ჯამათ ყველაფერს იკეთებ. ღირსეული ხარ და იმიტომ. ამ ამბავ ამ ლაპარაკში ისტორიული მაგარი რაღაცა გაგზავნა აჩქარა, შეკითხვა დასვა რაღაცა და პასუხი მოვიდა კაცო, დაწერილი პასუხი ჯამლეტმა გამამიგზანა პარასკევ შაბათის შემომბრძანების წინეთ. რა ისტორიული ამბავია, წერია წიგნებშია დაფიქსირებული თურმე. მაგის გარეშე რომ მეგობრობდნენ რაბისთან და რაღაცა, ქუთაისში მოხდა 44 წელში 46 წლამდე. ხდება ეს ამბავი. მაგ სანამ დაინიშნაო პატრიარქადაო, მაგ ყოფილა თურმე ქუთაისის მეტროპოლიტის მაგათი სამღვდელოს უფროსი. და ერთ დღეს. რაბი მოშე რიჟინაშვილი იარება ქუჩაში სალოცავთან და ეს მღვდელი, ვინც მოსამსახურე, ძალიან ჩამოტირის სახე და ტირის და კომუნისტების პერიოდია, არ დაივიწყო. კომუნისტების ხუშიდობით ბრძანდებითო, რატო ხართ ასე დაღონებულიო? ეკითხება რაბი. იმიტომაო ხალხი მრევლი აღარ იარებაო, ჯამაათი აღარ იარებაო, კომუნისტებმა მაგვიკრძალესო ლოცვილი ყველაფერიო, როგორც თქვენ, ასე ჩვენო. საშუალებები არა გვაქვო ფინანსურიო და წყალი აღარ გადაგვიჭრენო, დენი აღარ არისო. ხო და უკვე დაბნელდაო ჩვენი ადგილებიო, ჩვენი მოკლედ. და იმ ადგილზე, თავიანთ სალოცავ ადგილზე ტიროდა, ადამიან გულით კივოდა და ტიროდა. რაბის ხელი ჩაუკიდია, მოდი ჩემთან წამოდიო. და შესულა რაბის სახლში და რაბის გამომტანია ფული. დაფიქსირებულია ისტორიული ფაქტი. აი ეს იხმარეთო და მიხედეთო თქვენ თავსაო. დღესო თქვენ მოგადგენო რაბი ეუბნება. დღესო თქვენ მოგადგენო, თქვენზე თუ დაძლებენო, მერე ჩვენთან მოვლიანო. მოკლედ ხელჭყვიანია. ესე იგი აქანა ის კი არა რომ მე შენ სარწმუნოებას ვამაგრებ. არა! ჩემ თავსაც ვამაგრებ. ჩვენ თუ ერთად ვართ და ყველანი ხელჩაკიდებული ვიქნებით, ვერ დაძლევს კომუნისტობა ჩვენზეო. თუ დაგვსისკენ, შენ ცალკე გადაგიკეტენ, წაგართვენ, დაგიკეტენ, მოქრომები დაადვენ, ხვალე ჩემთანაც მოვლიანო. და არ ვაღიბრძოლ მაგასო. რაბია მოვიგებ. ეს ფაქტი ისტორიულად წერია. ჯერ ერთი ამას ვამბობ, ისტორიულად რამდენი სასიყვარულობა გვქონდათ ჩვენ ქართველები ებრაელებთან იქანა. გული ქონდათ, ხო? სხვანაირი ცხოვრება იყო, გაიგე? ბევრჯერ მაქვს რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ, თქვენ ხართ. ბევრჯერ მაქვს რა თქმა და ვამბობ. არავითარი კავშირი არ შეიძლება ქორწილების. და მე ამას ვამბობ კაპიოთ ყველგან. ვინც რომ არის დაქორწილებული ყველამ გიური უნდა გაიაროს სასწრაფოდ. ამას პატრონი რო ყავდეს, რომ ყავდეს. ვინმე ძარა ჩემ გვერდში. ჩავიდოდი ხო ჩემ ბედინით და მაგათ მივხედავდი ყველას. არა მაქვს საშუალება. რამდენ შემიძლია ჩემ ფული დავხარჯო. მე რომ მქონდეს საშუალება მაგისი ფინანსური, მაგ ამბავ გამოვაკეთებდი საქართველოში. იმიტომ ასიმილიზაცია. ამაზე მიტკივარ და ვტირის ჩემი ნეშამასული. თქვენ ხართ. ჩვენ ვართ. მხოლოდ პატივ გცემთ. გელაპარაკები? მელაპარაკები. გინდა გაიგო? მეკითხები, პასუხ მიიღებ. შეგეკითხები, პასუხი მომეცი. ამოუდგეთ ყველამ ერთმანეთ გვერდში, არა პრობლემა. მხოლოდ ყველას აქვს თავის ადგილი. ეგ გაგება მქონდა და მაგ. ახლა მოდი ჩემ თემას დავუბრუნდები. ვეაია ქეშიფტო ალქისე მამლახთო. გემარა ბრძანებს თალმუდი ერუშალმი, ასე დიქური მესამე პერეკი, მესამე ალახა. სამი არიან, რომლებსაც სოდობრალი ეპატიება, თავიანთი სოდობრალი. სამი ადამიანია. პირველი ვინ არის? ხატან ქალა. ხატან ქალა როცა ქორწინდებიან, სოდობრალი ეპატიებათ. ხატან ქალა შემით ხატნი, ავონოტემნი მხალი, დაადგინა თალმუდმა. ბრძანებს რაბი ისრაელ ბრონა, შენ რო უშუალოდ მარი ბრონა ასე ქვია სახელად. ხო როცა სიმან უნარე 51 თავზე თუ არ ვიცი. ახლა ამ თემაზე არ დალაპარაკი და ბოლო რაც მახსოვს გეტყვით. შულხან არუხშია მოყვანილი, შულხან არუხში რამას მოყავს ესე, ებენ აეზერი 62 თავზე, თუ არ ვიცი ან 61 ან 62 თავზე მოყავს. ნოაგინ ხათან ვექალა ლეიტანოთ. ვეო ხათან. ხათანი და ქალა მარხულობენ ქორწინების დღეს, ჩვენი მინდა გიყო ასე. ხო, ახლა შეიცვალა, კი არ შეიცვალა, კი არ შეიცვალა. ზოგიერთებ ტვინში რო გქინებს სეფარადი, არა ვარ სეფარადი, რათა ჯერ გეუბნებით. რა ვქნათ? ჩემი მამა, პაპა მარხულობდნენ, ძმაო. მე მარხულობდი, მე რო დავქორწინდი, ჩემი ცოლი, მე მარხულობდი, ძმაო. ხო არ შეუძლია? გვიან არის ღამეს ქორწინება, რაბი შეეკითხე, რაბი გეტყვის მაგის პასუხი, რაფერი გააკეთო? მხოლოდ დინი დინია, ჩვენი მინაგი, მამა პაპური მინაგია, კაცო. რატო მარხულობდნენ, იცი? რადგანაც რომ წერია რომ ხათან ქალას ეპატიება ცოდობრალი, ვაი თუ ბოლომდე არ ეპატიათ, თეშუბას რო აკეთებენ მარხულობით, 100% ეპატიებათ. ამიტომ მარხულობენ. ხელმწიფე რო ადგება, ხელმწიფე. რომ მაღლდება ხელმწიფე. რო ეღირსება ტახტზე ჯდომა. კაცი გახდა რო შომშალა, ნასი მედინა. მთავარ ამბობა მოგცენ. თუ რამე ცოდო ბრალი გაქვს, ყველაფერი გეპატიება. როგორც დაბადებული ბავშვი ისე ხარ იცოდე. მოგვირდი? გერ შეიდგა გერ. მორჯულებული ადამიანი. გუშინ მოთაყოლა მიიღო. დღეს მორჯულდა. თუ რამე ცოდოა გაკეთებული ყველაფერი ახალია, დაბადებულია. თუ გინდა უსუსორი ბავშვი, ტინოკი ახალდაბადებული ბავშვია. ყველაფერი ახალი ანგარიში იწყება ჩემთან. გეუბნებათ ვეაია ქეშიფთო ყალქისე მამლახთო. შვილო იმჯელე რო დარჩე და რო იყო როგორც რომ იყავი იმ საათში როცა რომ დაჯექი ზედა ტახტსა შენსაო. კაცი რო ჯდება ტახტზე ხემ წინ მომასა რო ღიფწება ხო ეპატიება მთელი ცოდობრალი. დარჩი უცოდოდ. ნუ გააკეთებ ცოდოსაო. ვეაია ამელეხ შეიშაერ ლიოთ ქემო ქეშიფტო ალქისე მამლახტო. ქემო შეაია ბიშაჩიფტო ალქისე მამლახტო. ვინ ამბობს ამას? ადმურ მიგურ. რაბო შერაბისიმან რეჯინაშვილი. შეაია ავივ შერაბი მოშე რეჯინაშვილი. შტემ დაიანი ქუთაისი. დაიან გადოლე ხადგა რაბი ხახა მიხაელ მიხაკო დავიდიაშვილი. შელო თუ ჩალმი ახაკ სანთიზე გიფნე შტემ ეს რაშანა მაშ გამოვაქვეყნე, დავწერე ჩემ ნაწერებში, სეფარებებში, ბევრ მაამარებში. ლამა შემეკითხენ დიდ ბედინიდან, ერთ ადგილიდან, ერთ თევზზე რაღაცა თევზზე ჯიში არის თევზის იჭმება თუ არ იჭმება, ხო მე რას მეკითხებით მე, სხვა რაბები არ არიან რაც. შუალე მოთხა, იმიტომ რომ თქვენ გრუზინები ხართო და ეს შეკითხვა ამ თევზზე ზუსტადაო მოვიდაო საქართველოდანაო დაახლოებით 100 წლის წინათაო დიდ რაბიდანაო, ქუთაისის რაბიდანაო. და ეს მე რაბი ყობადიასთან გავია, რაბი ყობადია იოსებთან, რაბი ყობადია იოსებმა მანახა მე სახლში აქ, დერეხა გაქვს. მაგის სახლში არის რაბი ხახა მიხეელ დავიდიაშვილის ხელნაწერი. რა იტიბა იმ შენი? რაბი ყობადიასთან გავიარე ეს მე. ამართილო რა ეშ მესეფერ შალმი ახა ახა შელა ქენ ეშლი ბაბაითო, იმიტომ მთელი რიშონ ლეციონების კითხვა-პასუხები რაც ქონდათ მიწერ-მოწერა რაბი ყობადიას ჩაუბარებია. რაბი ყობადია იოსები. ესე არის კანონი, აბა. მთავარ რაბად რო ინიშნები, თუ რამე ნაწერებია, ხელნაწერები ყველაფერი, რაბისთან უნდა მოდი, ასეა კანონი. ვისთან უნდა იყოს ყმარეციდან რო არ იციან რა წერია შიგნით? და რო აგდია და არ იციან რა უკავია? ზოგიერთი რო იპრალეს ბაბუაჩემმა დაწერაო და არც რა წერია იქანა. რის დამწერია ბაბუა შენი, ამის დამწერია? ნუ აგივარდებათ ზოგიერთ იმში. არის. არის, ნუ არ მინდა შევეხო არავის. მე ნუ ხომ იცის გამჩემა ყველას. ხოლო იცოდნენ რას ლაპარაკობ, კაცო. ამაში და ცოდნა ექსპერტები, გამჩხრიკველები, რომელიც იციან ხელნაწერები, ხომერი. უმეტეს იმ ნაწერები, ზოგ ნაწერები ესე წერია, ქტავ შენიკრა ხაცი კოლმუს. რაბები რა წერანდნენ ამას? რაბები წერანდნენ საქართველოში, იცი რა ნაწერ? აშკენაზურ ნაწერ და ქტავ რაში. ჩვენი ყველა რაბები ქტავ რაში. აგერ მაქვს ერთი ხელნაწერი. არა, მე მაქვს აგერ ხელნაწერი, რო განახო გაგიჟდები. რო განახო ეხლა აგერ გაგიჟდები. მაქვს სეფერი მომიტანეს, რომელიც ერთი რაბი საქართველოს რაბი, სურამის რაბი, სურამის ქართველი რაბი წერანდა როგორ ნაწერი არის, ქმო შენახო ქუთვი, კან ბარեց. ქტავ აშკენაზი ზენიკრა. ქოლა სეფერ მალე? ანუ ხოლე არ უხეხა. ბაქნისა ლა სიფრია შენი, ეშალაქისე სეფერია შან. მომიტანე? მომიტანე განახებ აგერ. პროსტო ხალხმაც ნახოს. მადემ ხოშვიმ. იცოდეს ხალხმა, მოდიან, ბარუხ ჰაშემ, მოაქვე ჩემთან. ბევრ რაღაცები, რომელიც ჩვენი ხალხის განძი არის. ზალაქისე აცმო სეფერია შანოშან. მოგვიდი ახლა აქანა. რომელი სეფერია, იცი ეს სეფერი? ამ სეფერ ქვია შიბოლე ალეკეთ. შიბოლე ალეკეთ. რო עכשיו, בסדר, אבל აქანა, თირო, ქოლა სეფერ, მთელი სეფერი გვერდებზე ნაწერები არის. რომელი გვერდი გინდა გადაშალე? სად არ არის? בהלכות פסח, בהלכות שבועות, איפה אתה רוצה? באיזה מקום שאתם רוצים. הספר מלא מלא חידושים. הנה, אני באקראי შემთხვევით ვშლი. ამას ხო ჭირდება ექსპერტი? ამას ხო ჭირდება ცოდნე კაცი წამკითხველი? ამას ვინც წაიკითხავს? სახლში დაიდევი, თავქვეშ ამოიდევი და გექნება, ჰა? ბაბუა ჩემა დატევაო ის ზიმბაბვის დამტეები. გეუბნებით, ძმა მიტანეს ამ კვირაში. არ აბი ეს თორა იპოვნესო ამ და ამ ადგილზეო და რა სიტყვი ამ თორაზეო და რომ ვნახე ვაფშე? ტირილი დავიწყე. რო წავიკითხე, გადავშალე. ცრემლები ჩამიჯდა თვალებში. არ ვიცი ახლა ეს, მე არ ვიტყვი ჯერ ვისი ნაწერია. იმიტომ რო წავიკითხე ამ შიგნით ბევრ ადგილებზე, შეიძლება რემეს მაძლევდეს ვინ ვარო. როგორც მე მიყვარს. ჩემ გვერდებზე რო წერა, ჩემ ასე ვარ მეც. ერთი თორა მანახე ჩემთან სახლში რო არ არის გვერდებზე დაწერილი. ერთი თორა მანახე. რო ზეკლუ? ზე და სეფერ ეხად ბელიმუდ ბეგიმარა ხიდუშ რაბი ხაიმ ხიდუშ რიტვა რაშბა სულ სამსეა მთელი გვერდები ხიდუშებით. ქულ არაბანი კახა. ქულ ლამდანი კახა. და მარე კომო ციუნიმ კუშიო ტირუციმ გარბიჩკო აქედან აქეთ შეჯამებები თალმუდი შეჯახებები აქეთ და სერია აქეთ სხვა წინადადება როგორ ავსნინ მამყავს ესეფერი ესეფერი ზოგადად 15 რაბი მამყავს ვინ ლაპარაკობს ამ თემაზე. აბა ასეა სწავლა. ასეა სწავლა ნეშამა. აერზე არ მოდის არაფერი. ხო ესე ყავდათ ესენი დღე. საქართველოში იყვნენ ასეთი. მე კულაში თორა მაქვს ნახული, კულაში. ზდე იცხაკი. და წამოღებული მქონდა მაგ სეფერი, ზდე იცხაკი მეორე ნაწილი. მაგრამ სულ მატლებით იყო სამ სეფერს ვერ შევინახეთ. და თორები გამიფოჭა, ბევრი თორები გამიფოჭა და გამიტანეთ დავმარხეთ. სეფერაზე ნადირ სულ გვერდებიდან სულ კუშიოთ ვეტირუცი კულაშის რაბების ხელნაწერები იყო შიგნით. აბა, კარგი. ვეაიან ხეშივტო ალქისევა ხიდუშიანი. პირველი აგიხსენე წაღანა ვეაქიშდო ალქისევა ნახტო. თუ გინდა სკამი რო გამაგრდესო, შეინახე სკამიო, რა არის სკამიო და ქაფ სამე ხალე ქესეფ სუსი მიშა. ამ სამ რამეს რო გავუფრთხილდებიო, შენი სკამი გამაგრებული იქნება დავალება გამჩენიდან, არ გაყვე ყველა მაზეს, გაყვები მეტად გამჩენის სამსახური. მეორე პირუში და როგორც რომ იყავი რო და ჯექის სკამზეო უცოდოთაო, შერჩი შენ ღირსებასაო, შეირჩინე ღირსება, გაფუჭნები. და გავალებს თორა რას? და დასწერე სეფერ თორა, მიშნე თორა, ორჯერ თორა. ესე ყველა ადამიანი ვალდებულება სეფერ თორის დაწერა. მაგრამ მელეხე ვალდებულებოდა მეორე სეფერის დაწერა. აფილო იმი ახლო ავივ სეფერ, მამამ რო დაუტევაო, მელეხმაო, მაინც თავისი უნდა დაწერა მეორე სეფერ თორაო. რატო? ომერ მესეფერი არ კუ დავიდი, ქანა მაქვს ნახული ესე. ადამიანი რამდენი მეტი მომაღლდები, ნინი ეცირა რა გიჩდებაო. რამდენი დიდ სკამზე ჯდებიო, მეტი იაცერი გიჩდება, აი დიდი კაცი ვარ, რომ მეკუთის და ადამიანს ცოტა რო ცოტა დაჯდეო და გაიგო შენი ადგილიო, მეტად უნდა იმაცადინო თორა, მეტი თორა უნდა გაამრავლო. თუ ყველა ერთ თორას წერავს, შენ ორი უნდა დაწერო. თუ ერთს სწავლობენ, ორი უნდა ისწავლო. თუ ერთი თავდაბლობა აქვს ყველას, შენ მეტი უნდა გამოიჩინო. ჩვენ ეს რამდენჯერ ვიკუტებით ყამიდაში? შვიდჯერ. რო ვიწყეთ ბარუხ ატა, პირველი დაკუტვა, მეორე მაგენ აბრაამი, მესამე მოდინი, მეოთხე ატო შულხან ელეოდოთ, მერე კიდე სამი ყოსე შალომ ბიმრომა, ხო ვაკეთებთ სამჯერ? აი, შვიდია სულ, ხო? მელეხი, მთელი ყამიდა რო დადგებოდა სალოცავად, მოკუტული უნდა ელოცნა. რატომ? რამდენი დიდი კაცი ხარ, მეტად უნდა იცოდე შენზე დიდი გამჩენი წამდება. არა დიდგუნდე. დავიდი რაზე აქებს ახიტოფელი? ორი რამე მასწავლა ახიტოფელმაო. ჩემი რაბი, მასწავლებელი, ჩემი ჩემპიონი, ვინ იყო? ახიტოფელი რა იყო ბიჭო? მაი ახიტოფელი შვილი დავით. ბათშებაღის ბაბუა იყო. ბათშებაღის ბაბუა იყო. ჩანს გემარაში. 69 ფურცელი მეორე გვერდი, ასე ჩანს დაბლა. ბაბუა იყო ბათშებაღის. რა ისწავლა დავითმა მაგიდან? ორი რაღაცა. ერი მარტო არ ისწავლო თორაო. თუ გინდა რომ გაილესო ჭკუა, კაცთან დაჯექი და ისწავლეთ ერთად ორმა. მეორე რა ისწავლა კიდე? გამჩენდა რომ შედიხარ რომ სალოცავშიო, თავი დაღუნე და ისე შედი გამჩენისთანაო. ელ ბეთ ელოკიმ ნეალეხ ბერაგეშ. რატო? რაც არ უნდა დიდი იყო, შენზე მეტი მაღალი და დიდი ბრძანდება მელეხ მალხია მელახი მაგადოშ ბარუხ. შოფეტიმი თუ დაიწყო, გადავიდა შოფტიმზე. გააგრძელა მელეხი. მერე მეოთხე რა მოდის? ვეზეიე მიშპატა ქოანიმ, რებიღი პასუკი. ქოანიმების ალახოტები, დინები. ათხილ ქოლა ალახოტ რა იკუტის ქოე, რა არის მისი შელიში პასუქი. რო იელა ქოანიმ ხელე ქვენა ხალა. ვენახალაკ ისრაელ იშე აშემ ვენახალა დო იხველუნ ვენახალალო ილო ვეგერე ვეხავ ქოენ არ ექნება არასოდეს ნაწილი მიწა ერეთში მხოლოდ ისრაელიდან მიიღებსო ყოველთვისო საჭმელი სასმელი მისი ყველაფერი შამათიდანაო ვეზეიმიშპატა ქოანიმ და ეს იქნება კანონი ქოანიმებისაო ჯამათიდანაო ჯამათის მიერ რა მეტ ზობეხეა ზებახ ელე შემდეგ იმ ზებახ ვინც მოიტანდა შეწირულობას მოართმევდა იმ შორიმსე ხარი არის უცხვარი ვენადანლა ქოენ უნდა მეცა ქოენისთვის რა ბეჭი ყბები და კუჭი სამი რამე ეს უნდა მეეცა. რატო? ფინხასმა რადგანაც მოკლა უბედური ცოდობრალიანი, გენ მაგა ვიზროყო, ეტა ხმალი აიღო ხელით, კლავი დაიკავა, გენ ვენადან მაგა მე ალე ხაია ვეყადა კება. იქაოთან ველოპახან თავმამაღლებული იარებოდა გამჩენს გამოდისთვის. მაუკიბელმა თანა ზროა ლეხაიაი კევა. აგაონ მალბიმი რო დანიშნეს რაბათ ბუკარესტში. მთავარ რაბათ. გაონაცუმ მალბიმი, აი გაონაცუმ რაბი მეირგლებუშა სახელად დიდი რაბი. მაგ რო დანიშნეს რაბათ, პირველი დინბრეთორა რო ჩაატარა მაგან, პირველი დინბრეთორა ასე ურება ჯამაათ. ქოენებიო ჩვენ ვართო, რაბებიო. მე რაბი ვარო. მე ქოენი ვარ, ქოენად ვუფლებიო. ქოენად, ქოენია წინამძღოლი გამჩენის წინაშე. მე ვარო ქოენ გადოლ. მთავარი რაბათ დამნიშნეთო, მე ვარ ქოენ გადოლი თქვენიო. როგორც ქოენ გადოლ ანი მივაკე შალოშ დვარი. ქოენ ეკუთვნისო ზეროაღი მეკუთვნისო მე ზეროაღი ბეჭები მეკუთვნისო. ლეხაიაი ყბები. ცხვრის, ხარის, პირუტყვის მეკუთვნისო. კევა მუცელი ეს მეკუთვნისო. ხსნა ჯამათმა თოლები ეს მოღორე ჯამათ და კარგად ჩვენ საქმე. ესე ვის დაგნავსო რაღაცა წავხოთ ეგონა ყველაფერი რაბის რომ ვიციოთ ესე იგი ყველა ოჯახმა დამოიტანოსო ბეჭები უნდა მიიღოს, ეს უნდა მიიღოს და მიიღოს. ვინ დაუდგა ბეჭო ამ ამბავსაო. შეცინა რაბის დაეუნება მათ. მე სხვა რამეს გულისხმობ. მე ვარო ქოენიო, მე მინდა თქვენდან სამი რაღაცაო. ჯერ ერთი ზეროაღიო, თეფილინის დადება არ დაგავიწყდეთ ესეო ყოველდღიო. მეორე ლეხაიაი, ნუ გაიპარცალთო დანითაო. ბრიტვით, ნუ გაიპარცალთ სახესაო. მესამე კევა, რასაც ჭამთ ქაშერი ჭამეთო. სარჩელით ხოლმე. სამი რამე ხომ ეკუთვნისო, როგორც ქოენიო. მე თქვენდან არაფერი მინდაო. სამი რამე მინდაო. თუ ამას შეინახავთო, მე თქვენი რაბი ვიქნებიო. ხო რა და მე არ შემიძლია ქება რა მოგო. მინიმუმ ეს რო გააკეთოთ. შეინახეთ, თეფილინი, ქაშერი ჭამეთ, პირს ნუ გაიპარცავთ დანით ბრიტვითაო. ეს მომითხოვა რაბი მე ლებუშმა. მეცხრე. ცი პარაფრაზა გააკეთა ამას უგზე. აი, ვისწავლეთ ქოენების ალახა. ხო ვისწავლეთ ეგ ქოენების ალახა. მერე ქოენების ალახის შემდეგ რა მოდის მერე? შემდეგში. მერე გიწერავს თორა გაუფრთხილდიო რო შედიხარ ერეთშიო. ისრაელო, ნუ ჩაიდენ ცუდ ამბავსაო. ნუ მიხვალო კუდიანებთანაო. ნუ დაიწყებ კითხვაობასაო. ეცელ ბალე შოელ ბეო ვეიდეყონინ დორეშელამეთ იმ მკვდრებთან და მკითხვებთან და ზოგიერთთან კაფეზე რო იციან კაფეზე დატრიალებენ, მოტრიალებენ. რადგანაც რო ყველაფერი სიცაძაგლეა გამჩენის წინაშეო. ამიტომაც იყო გამჩენმა გადაასახლა ის ხალხი, რომლებიც აქ ცხოვრობდნენო, მკვდრებთან ჰქონდათ საქმეო. ქოლა თოყებოთა ელე. რა უკავშირდება აი ამბავი, გეკითხები ეხლა მე შენე ხელმწიფების ამბავი. მაკეშე. ხო, უფრო ასე წერავს წერო რამორი. მაგარია. და ასე წერავს რიცბაც, რიცბა. არის სეფერ ლიკუტე რიცბა. რაბი იცხაკ ბენ აბრაამ. რიშონი ბრძანდებოდა ბალე თოსაფოთ. ორი ცოდო ქონდა შაულ ამელეხ გაკეთებული იყო. რა ჩაიდინაო შაულ ამელეხმა? ერთი ცოდო რა იყო შაულის? ა? მეტავაცო. მეტავაცო. მეორე ცოდო რა იყო შაულის? კუდიანთან რომ მივიდა. ხო, კუდიან ქალთან რომ მივიდა, როცა შემუელი აბრძანებულიყო და ომში გადიოდა, ანი ცოდა გაკეთებინა, მივიდა ვისთან მივიდა? ალახ ეცელ ზოთი შებოდეკეთ მაყალა ბაო კოლა დებარე გეუნება თორა შაულ მეზაძლევს რადგანაც რომ მელეხებზე ვილაპარაკეო იცოდეთ ბეთაყამ ზობეხე აზებახ. მელახის შემდეგ. ქოენების დინები. ჯენევა რო გინდა რომ მოიტანო ცხვრები და რაღაცები და გამჩენ და ჩუქო, არ მინდა მაგანაირი მოტანილიო. მე რასაც დაგავალებ ის გააკეთე შენ. მეორეო, ნუ წახვალ კუდიანებთან კითხვებთანაო. ამ ორში ჩაიჭრა შალვა მერე. ორივე დაუწერა ზეწი. რე, ყველაფერი როგორ არის აგებული ძმაო თელი პარაშა. პელე, პელე. მერე მოდის ნავი. წინასწარმეტყველი. ხო ესეთი ტიტული არის. ესე იგი დაიწერა შოფეტი. დაიწერა ჯერ შოფეტი ვეშოტერი, დაიწერა მელეხი, დაიწერა ქოენი. მაგის შემდეგ მერე მოდის ნაბი წინასწარმეტყველი. გეუბნებათ მუშე რაბენუ, იცოდე შვილ ნაბი ვიკირბეხა, მიახეხა, ქამონი. იაკიმლეხა შმელოკეხა. ჩემნაირ წინასწარმეტყველი წამოგიყენებსო გამჩენიო. ვინ იყო ირმია ნაბი? ერთი იყო მარტო. ირმია მუშე რაბენუ ერთი ერთზე. ესე 40 წადი, 40 წადი, რა მოშექილი, რა მოშექილი, არ შემიძლია ლაპარაკი, მოშე არ შეძლო ლაპარაკი. მოკლედ, ყველაფერნაირად დამსგავსებულები ერთმანეთზე. შტემბე ახად. რა ხალხზეა ლაპარაკი. მაგრამო ამასაც ეუბნება თორა. მაგარია. ორსამე ხიდუშია. გეუნება ნაბიაკიმლაე მიკერევა ხემ ქამოხა. მოშე შვილო. მუშე რაბენუს რო ესმის. შენ ჩემნაირ წინასწარმეტყველი კიდე იქნება ისრაელშიო. ცოტა დავუსუსტ და ჩემნაირი კიდე ზუსტად შენ ხო მეუნებიო, ველოკამ ნაბი ვე ისრაელი ქამო შენ რაფერი არის? მაგერ წამო კიდე წამოდგე. ერთ რაღაცა შენსხვება იქნებაო. რა შენეო როცა წამოდგელ შენზეო მოწინააღმდეგეები კორახი და მისი პარტია, შენ წვრილა გამოიტანა პირიდან, გახსნას მიწამ პირი და ჩაიყლაპა ყველა. მაგაცაო წინასწარმეტყველ მეძალა არ იქნებათო. ლოიელა ენ კოახ. შელეა კი ვე ადამათი ბატა. ენ კოახ კარდელე აფეხად. რა იქნებათ მაგათ? ვენათათი დევარი ბეფივ, ვედივერალე ვეაიშ ის კაცი რომელიც რომ ლოუსოს მაგათ აშერი ედაბერბიშმი ანოხი ე დროშმეყიმო. ანი მე გამჩენი პასუხობა ვუთქვი ადამიანებს, რომელიც არ დაუჯერებენ წინასწარმეტყველსო. რა შენე წინასწარმეტყველ რო ძალა არ გიქნება რომ დასაჯობი მეო. ზერაკლი მუშე რაბენუ, მარტო მოშეს. მოკლედ თელი პარაშა რაზე ლაპარაკობს? მაშინ თელი პარაშა არის თანამდებლობა, ტიტულები ისრაელში, დიდი კაცობა, ყველაზე დაფკიდები იერარქია, ვინ არის პირველი, ვინ არის მეორე კაცი, ამაზე მთელი ლაპარაკი და ამაზე აგებული თავიდან ბოლომდე მთელი პარაშა მთლიანად. ზე 120 პარაშა. სამწუხაროდ ბევრი ვერ მოვასწარე, მაგრამ მაინც რაც მოვასწარე, მაინც კარგია. ახლა დავუკვირდეთ ცოტათი ოდნათი გვაქვს დრო, ხო? მომეცადია, გვაქვს დრო. მაშა არ ვიცი. ვიცოდე და რაში არ დამიწყიებენ. და რაში ჯერ არ დამიწყია? უნდა ითხარ დიდი დრაშა. ქოლზე აქ დამოთ. სარა რატათი ზეიდან რო იცი? ავხსენ რაზეა პარაშა რა ვქნა? არა ავხსნით ბარუხ აშემ. მოსამართლეები და პოლიციონერები დანიშნე შენთვის. შინა ყოვერ ჭიშკრებსა შენსა რომ გამჩენი უფალი ღმერთი შენი გაძლევს შენ. თანაშებეტებსა შენი საფლის და გაასამართლეთ იგი ერი სამართლითა სიმართლითაო. ლო თატე მიშპატ ნუ გადააწვდენ სამართალსა ნუ შეცვლი. ხედავ რომ სამართალი მიდის რაღაცა მხარესკენ სასამართლოში, ხედავ სიმართლე საითკენ მიდის, არ შეცვალო კანალი. სამართალ მიეცი თავისი, რომ დაიცვა კანონი. არ შეშინდე. ალთატე ლექან ველექან, კანონი კანონი იყოს. მასაც ძალა უნდა, ცოდნა უნდა, ცოდნა, მაგარი ცოდნა უნდა. რაბი ხახამ ხაიმი ელიაშვილი ქუთაისის დიდი რაბი, რო იცოდე. მეორე ომის შემდეგ საქართველოში იყო ძალიან ბევრი ქალები, რომლის ქმარებიც წავიდნენ ომში და დაიკარგენ, ვერ გამოჩნდნენ. ამას ქვია ალახაში ყაგუნოთ, ნაშიმ ყაგუნოთ. ვეუ ეთირ შლოშმეოთ ნაშიმ ყაგუნოთ. შლოშმეოთ ნაშიმ ყაგუნოთ. მე ახლა იმათ გავან არა კურჩან. რაბი ხაიმ კურჩანი თბილისის აშკენაზების დიდი რაბი რომ ბრძანდებოდა, რაბი ხახამ ბენ-ციონ ეფრემაშვილი რაბი ხახამ ხაიმ ელიაშვილი ეთირუ ავალ ხახამ ხაიმ ლაკახეძე. ეს საკითხი იმინა ხახამ ხაიმ ეწერა. ულაკახეძე על עצמו, ישב ודן עם גדולי אשכנז, כל הרבנים. חבל שאין לנו את כל ההתכתבויות האלה, בטוח שיש את זה באיזה מקום, אבל זה מה שהיה. ქუთაისი, თემა ქუთაისი. שריפה עם רחבות. ასე, მაგარია. רבי עובדיה מרקה ასე, בזמן המלחמה, במלחמת יום כיפור. אבל עגונות, התיר אותה. זה לא פשוט. ეს არის დიდი ცოდნა, დიდი რო თატე მიშპატ, თუ არის სამართალი და გეუბნება თორა, კი, შეიძლება. არ დაიმძიმო. ზოგიერთ უყარს ყველაფერს დაძიმება. ამძიმე და ამძიმე. არ დაამძიმო. სადაც გასაანებელი გაანე. სამართალი არ გადააწვდინო. კანანი არ შეუცვალო. არ უკუღმართობა არ იხმარო სამართალში. შეიე მიშპატ ამითი. ლოთაქირ ფამინ. სახეც არ იცნო. სამართალს არ მოდიან სასამართლოში ორი კაცი. შენ გიცნო ამას არ ვიცნობ. ეს ბიზაშვილია, ანუ რაღაცა ბიზაშვილის რაღაცა ახლობელია თუ რაღაცა ნაცნობია, ამას ვაფშე არ ვიცნობ. მობრძანეთ ამას. აპაპაპაპა ბარბინა. ლოთაქირფანი სახე არ უჩვინო. ვაფშე რო ვიცნობ. ნო, თუ რამე სამართალი არის, ახლობელი რომ მოდი ჩემთან, ვინმე ვერ იდები რო არ გავასამართლო. არ მინდა. მიშინია. ლოთაქირფანი. გაუფრთხილდი ადამიანო. დიდი რაბი ბრძანდებოდა რაბი დავით სეგალ. כתב ספר שנקרא טז, טורי זהב. גאון עצום. მაგის სიმავრი ბრძანდება ბახ, ბית חדש. რაბი იოელ სირკის, კრაკოვის რაბი. ბაით ხადაში კრაკოვის რაბი არის, რაბი იოელ სირკისი. ხო და ტურე ზაავი, რაბი დავით სეგალი, ბაალ ტურე ზაავ, ვინც დაახიბურა ეს სეფერი, ავტორი ვინც რომ არის ტურე ზაავის სეფერის შულხან არუხზე, ეს რაბი ბრძანდება ლებობის მთავარი რაბი. კეილოთ გდოლოთ, განთქმული ჯამაათები, რა ჯამაათები და რა კეილოთები ყავდათ. თქვი ახლა შენე ძველებური ლეიბობი და ძველებური კრაკოვის ჯამაათი. გაონი. ბაით ხადაშის წინეთ, რაბი იოელ სირკის წინეთ ვინ იყო მაქანა რაბად. მაგის წინეთ უფრო ადრე რამა, რაბი მოშე ისრაელიში. ახლა რამა იაუდ მიშუვე ახარეზე რაბი იოელ სირკის. აბა გაონი, ქულამ გეღონე ყოლამ. მაქანა კრაკოვში ბრძანდებოდა კიდე რაბათ მაშინდელ დროში რაბი ნათან ნატახ შაპირა, ბალ მეგალე ყამუკოთ. მაგარი რაბი. მაგარი რაბი. 1000 პირუში აქვს დაწერილი ერთ პასუკზე თორაში. მე მაქვს ნახული მაგის თორა პირუში ერთი სეფერი 252 პირუში მარტო პირველ წინადადებაზე პარაშატ ვაეთხანანში. ვაეთხანან ელ ადონაი ბაღეთაილი მორა შევენოკინ და ხილოთა ოთხი პასუკი პირველ ოთხი პირველი წინადადება ამ ოთხ წინადადებაზე 252 პირუში კაბალიდან სასწავლი პირუშები. და ერთი ვაიკრას ერთი ნაწილზე პასუკზე რატო წერია ალეფ ზეყირა პატარა ალეფი ამაზე აქვს 1000 პირუში. ასე თქმულება. გავნახი და მოწმობ რაღაცა რომ მე ჩემი თვალით მაქვს ნახულიო. მე არ მაქვს ნახული. ა გავნახი და კოტებ შენ რა იცი. ე? ხენ არ ბრძანდებოდა. რუახ ჰაკოდეშის პატრონი. ელიაუ ნაბი ელაპარაკებოდა დღე და დღე, სწავლობდა თორას ელიაუ ნაბისთან. სურალო ხალხი არ იყვნენ ძმო. მაშინ გდოლიმ, გეონე ყოლამ. ყოლ და რაბებ ზაფხულში მიდიოდნენ დასასვენებლად, დაჩაზე. ხო მიღებული დღესაც ხო? ჩადიან, მიდიან. არის ზოგიერთი რაბი შვეიცარიაში მიდის ადმორები. ხო არ ასე. არის ადგილები დათიმები, რელიგიოზნები შვეიცარიაში, მთებზე მიდიან, ისვენებენ, სწავლობენ, დალაგებულად, მე ვიცი მეორე რაბები. ნუ დააყენოს გამჩენმა ის საშუალება დრო, რომ ჩვენი ქართველი რაბებიც ისრაელში ეხანა. გავიდეთ პატარა ცოტა ჩვენც მოვისვენოთ, იმიტომ მართლა ტვინი გადაღლილია, დაიჯერა. საქართველოშიც იყო ასე, საქართველოში. ხახამ ხაიმ ელიაშვილი ისვენებდა კუბულეთში. მაგათ არ მაქვს მოსმენილი. ხახამ ხაიმ ელიაშვილი კუბულეთი. რაბი იაკობ დავარაშვილი სოჩი. ან წყალტუბოში ამდახან. აბა მიდიოდნენ, აი ვნახი მერანენი მეტა როშ ხეები, მდელო, ბალახი, ხო იცი? ჩიტების. ჭუქ-ჭუქი. აბა ტვინი დალაგებული ძმაო. პოლონეთის ისში ვარ, პოლონეთი ჩემი ისში ვარ. აშენებული. რაბი რო აშენა ქანემანმა. რაბი იოსეფ განთქმულმა ქანემან რო აშენა იეშივა, დაბლა აშენა ბაღი, დაბლა. და შეკითხვა დაუსვენ დიდრებმა, რატო არის რა არის ისინი ბაღიო და ზეით თორას რო სწავლობენო, მე რო ჩამოვიდენო ბიჭებმა ჭაბუკებმაო და ბაღში დაჯდენო და დალაგებულ ჭკუით ხეების ქვეშ დალაგებულ ჭკუითაო ცოტა ისაზროვნო. რა არის? აბა, ბემეთ, ადაიობზე ხა. ნახეთ. ჩადით და ნახეთ პონოვიჩი, დაბლა რო ჩამოდიხარ პონოვიჩიდან, თქვენ თავის ბაღი, მდელო, ბაღჩა, ყველაფერი. ჩამოდიოდნენ დიდი რაბები, ეხლა ამხელა რაბი ყავს კრაკოვში, სიმავრი ყავს კაცო. ამ გაონ ამ რაბი დავით ზეგალი და ზაფხულში ჩამოდი ერთი თვით ჩამოდიოდა დასასვენებლად ოჯახით, თავის ცოლ, შვილებ, ბავშვებ რო ენახათ, ბაბუა, ბებია, მოკლედ ოჯახურად და ნორმალური სიტუაცია, ნორმალური. ნუ, აი უბაი მილევო მაგიმ ლე ჩამოდიან კრაკოვში. რაბის გასვლა ჯერ ხელ ამბავი იყო. ხა დღეს ეს ხან ერთ ცხოვრება არის, იმიტომ დღეს ჩვენ ახლოს არა ვართ ყოველ დღე ჯამაათში. მაშინ ჯამაათში იყო, მინხა ყარბიდი შაღრიტი სულ რაბი სულ ჯამაათში იყო. იქანა იყო, იქანა წვებოდა, იქანა დგებოდა. იქანა საქმობდა, იქანა თორას ასწავლიდა, იქანა სასამართლო ქონდა, ხოკრე ისრაელი, ხაჭაპური იქანა გაიჭამდა, რაღაცა სულ ყველაფერი მის საქმე იქანა იყო. ჩვენ გავალთ, გამოვალთ, სახლში მოვდივართ, ქალაქ გარეთ გავდივართ, ნუ დღეს მაშინაც არის, მეტი ჩქარა შეგიძლია ჩაიარო თელ-ავივი, ჰერცელია, აქეთ წახვიდე, აქეთ მოხვიდე. ყველაფერ აქვს თავისებური დრო, ყველა დროს აქვს თავის მშვენიერი. მაშინდელ დროში რაბის გასვლა იყო ქალაქიდან, რო გადიოდა წელიწადში ერთხელ, ერთი თვით დასასვენებლად მთელი ჯამაათი გამოყვება, მთელი ჯამაათი. და ნახევარი პარსა. რამდენია ნახევარი პარსა? 7 კილომეტრი, 2 კილომეტრი გამოყვა მთელი ჯამაათი. კაცი, ქალი, დიდი პატარა ჩვენი რაბი ვიდისო გაონი, რამხელა გაონი იყო. ამხელა გაონი. გამოყვენ, დიდი გამოდით, გაცილ რაბი, ნუ მერე ეს გაცილება ლივოტო. ეტლებზე ავიდნენ ოჯახი, ყველაფერი უკვე მიდიან გზაზე, შემოდიან რა შემოსვლა კრაკოვში, იქანაც რამხელა მიღება. მათი ჩამოსვლა იყო, ჯერ ერთი თვე გზაში იყვნენ. აჩერებდნენ ჯამაათს რაღაც აქეთ იქით იქით იქით, ხო იცი, სანამ ჩამოვიდნენ და ბოლოს შაბათის შემდეგ რაღაც ახლოში იყვნენ და შაბათის შემდეგ ჩამოვიდნენ კვირე დღეს ჩამოდიან კრაკოვში. ამათ ჩამოსვლაზე უკვე მოვიდა ბარათი, რომ ცნობა, რაბი ჩამოდისო, უკვე ვიღაცა შალიახი გამოგზავნა ჯამაათმა ადრეიანად წინაღავეს ელოაღამეს უკვე და მთელი ჯამაათი ელოდება კრაკოვის ჯამაათი ამათ და ამის მიღება იქანაც რამხელა თუ მისმა ჯამაათმა რო გააცილა რა ამბავი იყო, აქანა მერე ვინა რაშე ქოლელი რაშე იეშიბოთ, ისაც ქონდა რამე კუშიოთები, ხო იცი ახლა ჩვენ ვსწავლობთ გემარას, ბარუხ ჰაშემ დღე და დღე გემარა თალმუდი ყოველთვის რაღაცა სუგიოთებში ვარ და ხანდახან მიგროვდება კუშიოთები, მე რა ხაი ჩემი რაბიები რო არიან, ან რაბ ხაიმ კანევსკისთან მივიდივარ, რაბ ბერელ პოვარსკისთან მივიდივარ, რაბ გერშონ ედელშტაინთან ხანდახან შევდივარ რაღაცა და თუ რამე მაქვს 15 20 კუშია შეკითხვები, ყველაფერ ვალაგებ ერთად. შეგიძლია ამხელა გაონებთან ძმა მთელ თალმუდ დღე ჭამენ და დაალაგო, არა პრობლემა. არის რაბი რომ ვერ შეეკითხები, ჰალახა ბრძანებს თუ არ არის ჩასმული იმ სუგიოთში შეეკითხები, ყველას შეიძლება შერცხვეს ადამიან, შენ შეკითხვას აძლევ, შენ ხარ მომზადებული, შენ მკითხველი ხარ, შენ ასე თუ ისე მომზადებული ხარ და შეიძლება ის არ არის მომზადებული, არ შერცხვეს ადამიანი. რა, თუ არის ამხელა გაონიო, რომ ყველაფერშია ჩასმული, ყველაფერი ეკითხებიან, ისე და გემარაში. ხელში აქოლ პონიველა ქონოსე. იშა ეშკოლოთ, იშა აქოლ ბო. მუთალე და ბერიტო არ აქოლ. მაგრამ კაცს ყველაფერში გიზრდა ასე და ადგილა გემარა. ესე დიდიჩი. შეიძლება ელაპარაკო ყველაფერზე. ასე ყველა მოდიან ბახური იშიბები, თალმიდები, რაშე ქოლელები, რაშე იშიბები, შეხვდნენ ამას დიდი ამბავით. იყვანენ სიმავრის ოჯახში, ბედნიერად დაბინავდნენ ყველაფერი. შემოდის სალოცავში, მინხაზე. აბა დიდი ამბავი, ზე რა, რაბი დიბრე თორას სიტყვის, წამოდგა ამან მთელი ჯამათი ესალმება. ყველა ესალმება და აგაონ მეგალე ყამუკოთი, რაბი ნათან ნატახ შაფირა ლო ზაზ მემაკომ. არ დაძრულად. ადგილი არ და არაფერი არ იცი ამის ჩამოსვლა. გაუცა გული ამან რაბი დავით სეგალმა. ჩაგვირდება კაცო, რა ხდება? ყველაფერი დავაშავე, რა არის? ან ცოდოშ ხო არ შემამჩნია, ან რაღაცა ხო არ მოხდა, რაღაცა ადამიანი ვარ. ხოლო შეტაითი. ან ვიღაცამ რაღაცა ენა მოუტანა რაღაცაზე, რატოა ნაწყენი ჩემზე? ამან იფიქრა, დრო გავა ცოტა დამწყნარდება, ყველაფერი დალაგდებაო.. 2-3 დღე გადის, ყოლამი ყველაფერს ელაპარაკება ეს რაბი ნატან ნატახ შაფირას კამიდან არ ინძრევა, ადგილიდან არ გასულა, თავის ადგილზე სალოცავში დამჯარია, შალომყალე ხემსაც არ ეღუნება. გავიდა კიდე დრო, შაბათი შემობრძანდა ყველა კუთხედან, ყველა სოფლებიდან ხალხი ჩამოსული არის, შაბათ შალომ, შაბათ შალომ, ახლა ჩამოდიან ყველა კუთხეებიდან. ყველა მიქირავა გასტინიცები თუ რამე იყო არე-მარეში, ყველაფერი დაქირელია, რატო ქოლა იეუდი, ამა გაონი ამ ხელა გაონე ბიჭო, მინდა მადლიანდება სიმავრი და სიძე, ამნაირები ერთად. ნეტა იმ თვალე ვინც რომ ნახამ ესენი. ეგ კაცი არის ადგილიდან არ ცვლის ადგილი, ნაბიჯ არ დგამს მაგისკენ, ხელსაც არ იშვირებს, შაბათ შალომ არ ეუბნება, გაგიჟებულია კაცი რა ხდება არ იცის. რო ალეხე მთელი შაბათი ჩაფიქრებული არის. სიმავრი ეკითხება შაბადილას, კიდუში რო გააკეთე შვილო, რატო ხარ ჩაფიქრებულიო? მამა, არ ვიცი მაფიშყი მახატათი, რა შევცოდე, რა გავაკეთე, რომ ამ ხელა დიდი რაბი მეგალე ყამუკოტი სალამ არ მეუბნება. რაო? სალამი არ მითხრაო. რა კითხავს რა? რა ჩამოვიდი ქალაქში ყვირე ვარ ქანაო. შაბათსაც შაბათ შალომი არ უთქვია ჩემ თვითონ. მიკვირსო, ახლა ესე მთავარ რაბის აგდება არის. მთავარ რაბი ქალაქის რაბი, ბრძანდება რაბი იოელ სირკისი. ეს რაბი თვითონ სიძე ბრძანდება ეხლა მიგდოლეა დორ ამ თაობაში გაონაცუმ. წლოვანობით ერთ და იგივე იყვნენ თითქმის მეგალე ყამუკოთი და რაბი დავით სეგალი, დოთო გილქიმათ. ვერ იტყვი რომ ეს ხნიერია ეს ახალგაზრდა, ვერაფერი ვერ დააბრალებ, ამნაირ რაღაცას და ძალიან გასაკვირი იყო და ეს უკვე ჩათვალეს ამათმა როგორც აგდება და დამცირებად ალახაში არის ალახოტები, ალახოტები. ყველაფერი აგდილი ალახა. კაცი რომელიც რომ რაბის აიგდებს, რაბის აგდებაზე მენადი 24 საკითხია რომელზეც რომ ნიდუიში ჩააგდებენ ადამიანი. მათ შორის ერთი რა არის? რაბის რო ადამიანი აიგდებს. ბახმა დაიძახა. დაიხადაშმა რაბი სირკისმა. ესე ჩემი აგდებაც არის შვილო, შენი აგდებაც არის. შაბათი შვიდობით ჩაატაროს ჩემაო და მეო დაუძახებო მოსამართლეებსაო და გადაწყვიტონო ასე დაგდებაზეო. ესე იგი, ჩემი რაბობა რაბობა არ არისო? თქვენ ამ ხელა რაბი ჩამოხვედითო, თქვენ რაბი არა ხართო? რა ხდება ვერ გავიგეო? მე თუ ვარ რაბი, აქანა მე ვარ რაბი. დავუგეთ, ამ ხელა თავდაბლები იყვნენ, მაგრამ კანონი კანონია, იკოვა დინეტა არ. რა ხდება? ელუაღამე ჯიან, მართლა შაბათი გაბრძანდა, გააკეთენ აბდალა. სეყო რებეყიძე მოიპატიჟა მოსამართლეები და ჯიან უკვე რაბის სახლში, ოჯახში ამ თემაზე. და იშიფრება ყველაფერი და უკვე გადაწყვეტილებებზე გავიდნენ. მინა გქონდათ კრაკოვში, ელუაღამეს იკლებოდა საქონელი. მშვილი იომ რიშონ. ნუ ჯამათ ეხლა ჭირდება ჯამათ იომ რიშონ ხორცი. კვირე შაბათი ხო ჭირდებათ? და კლავდნენ ელუაღამეს უკვე ხორცს საქონელი. და რაც იყო შეკითხვები საქონელზე, რეა, ფილტვი, გაბერვა, სირხა, სულ ყველაფერი ეკითხებოდნენ, შეკითხვები მოდიოდა ყველაფერი ამ დიდ რაბისთან მეგერე ყამუკოთან. ესე გადაწყვეტილება ბედინის. ბაკი ყაცუმ ბეილხოთ ბასარ ბეხალავ კოლ ილხოთ ბეიორე ხა ამნაირი უკეთესი არავინ არ არსებობს ამნაირი მცოდნეო და მაგ იყო გადამწყვეტი, თუმცა მთავარი რაბი ქალაქის რაბი სირკისი იყო, მაგრამ ამ საკითხების გადამწყვეტი ბრძანდებოდა ეს რაბი. ასე იყო, ხანუკა ტაბოდა. როგორც საქართველოში იყო ხაამ ხაიმმა თავის თავზე აიღო რა? აიღო ბედინის საკითხები. რაბი ხახამ ბენციონ ეფრემაშვილი დაავალეს თალმიდების გამოზრდა შხიტის ალახოტებში. ათა მელამედი ხო შხიტა? ანი მეტაპენ ბებედი. კი, როცა ბედინი იხსნება, მე გიძახი და მოდიხარ შენე, გედაიან ენბაია. ხოლო მენაელ ბეთადინ ზე რაბი ხახამ ხაიმ. მენაელ მელამედ ბილხო შხიტა რაბი ხახამ ბენციონ. ხალუკა ყველა რაბები საქართველოში ვისაც ჰქონდა შხიტის საბუთი, ყველა ხახამ ბენციონიდან ჰქონდა. ქქვედახ. ქულა. ქულა. აბა ლოია ნოთენ ასმახა. ვაი კორელეზე კაბალა. შეთიდუ? არ იშურ შხიტა. ლორა ცალათეთ კინო ანიმას მიხ. არ შევარ მაღაში, მაგრამ იცხაკი წერა ჩემი ძმა,. ისტორიები აქ იშლო არა ბედუგ მაოთ არ შემარ ამბავში დაუდე ჩემ მეცხა მაკაბა ჩემ შეხეთ აქტივაშე რა ეგ შეიშლო შეოციეძე მე კი იშლო 24 დოლოთ ბარბაშ მოკლედ მე გალეყამუკოთ ე დიდი რაბი ნატაშა პირად წყვიტავს საქონლის დინებში შხიტის დაკვრის საქონლის გაკაშრებაში ტარეფა არის ქაშერი არის რაბი ვერ სირკის ფოსე გვიკოლა ნახოთ ყველაფერი წყვიტავს დანარჩენები იყოთ მამონო ისურვე ეთერ აქოლ ხუთს მინუსი შხიტა. დაიკრა საქონელი ლოღამეს ფილტვი გაიშინჯა გამოჩნდა ტარეფა შეელა საფეკი ვისთან მოიტანეს მეგალე ყამუკოთან მეგალე ყამუკოთი გამჩნდა რომ ახაგოდეში იცოდა რაზე იჯდნენ. რაბი ვერ სირკისთან სახლში რაზე ჯდებოდნენ და რას წერამდნენ იმ წუთში შეგვარ აი უკოტვი მიხინ უკვარ მიხტარ დაიწყენ დაწერა უკვე. შეარა პლონი გაონა რაბინათა ნატაშა პირა ნაკ შელოკაშურა და რა ხომ მოდი შეუბენი დუი მიდუიში ვაგდებთო აფერ არის ისო ასე აიგდო გადოლ ისრაელ ბაით ხადაშ მოკლედ ესე იცი სამა რო ხაგოდეში რაბი ამათ ეუნება ნიც მოვიდნენ კაცაბები. მეო ვერ გადაგიწყვეტავთ. მე ახლა ნიდუიში მაგდებენო უკვე წყვიტავენო ჩემზეო. და კაცი ნიდუიში რო არის არა აქვს უფლებაო ალახა რო ისი ნიდუი რა რას ლაპარაკობ არაფერი გაგბიო. წადითო და ნახავთო რას წერამენ ჩემზეო. მიდითო რაბი იოელ სირკისთან სახლში. მოვიდა რაბი იოელ სირკისთან დარაგუნენ კარებზე შემოაყენე კარები. რაბის ეკითხებიან გადაწყვიტეთო ალახა ვიზია ჩვენ ეს კაცაბები ვართო. ქაშერია თუ ტარება გავყიდო თუ არ გავყიდო. ვიზარალე თუ არა ეს რო ხაო. თქვენი რაღაცა ჩხუბია რაბებში ჩვენ რა საქმე არისო რა ჩხუბი არისო და მე გადაგამოგოთ მოთქვა რაღაცა წერა ჭაპლით აგარა მაგაზეო შეუვოლე ხლიო თქილო ბენიდუიო და არ გვიწყვიტავს რაღაცა. რა იმან იცისო ჩვენი ეგ რო ჯიორდო რო ჰაგოდეში იცოდა და მართლაც წერამდნენ და დაინახა კაცაბებმა დაინახეს კაცაბებმა. ეგ ახალდი და წერენ ვაიმე მართლა წერამენო. იმან იცოდა ეს რო წერამენო. აიღენ ამ კაცაბე ეგ ახალდი დაგრიჯენ დაყიენ. დიდი ამბავი წავიდა. რაბი ბაით ხადაშმა ბრძანა ეს გამჩნიდან არის ყველაფერი. მე არ შევალ ახლა მაგაში და მშვიდობით ჩავიაროთ ხვალინდელი დღეო, იომ რიშონ შენი ორშაბათი მოვა, სამშაბათი მოყვებაო, ორშაბათს და მერე ნახავთო ღმერთის წყალობითაო, საითკენ წავა რა, ალბათაო რაბი უკეო, თუ თვითონაც უკვე იფიქრაო და გადაიფიქრაო და ფსაკალახა არ უნდა და გემეიტანა ილხოთ იორე დეყა ილხოთ შეხიდაო, ალბათაო თავის შეცდომა თვითონ იცისო და მოკლედ გავიდა კვირეც. შალომ ყალეხემ არ ეუნება ამას. ორშაბათი გავიდა. არ მოდის, შალომ ყალეხემ არ ეუნება. ოთხშაბათამდე. ოთხშაბათს მოვიდა შალომ ალეხემ შვილო, როგორ ბრძანდებით, როგორ ახართ? რაბი დავითს ეგ არ ეუნება. რაბიო, კვირე ნახევარი ვარ აქ რა. მსოფლიო მოდი ჩემთან მეკითხება და მელაპარაკებაო. რა დავაშავეო მეო, შალომ ყალეხემიც რო არ მითხარიო. შვილო გინდა სიმართლეო? ნიდუიში იყავი შენი და იმიტომ. მეო? კიო. გამჩემა ჩაგაგდო ნიდუიში. იმოდიოდნენ შენთანაო დაგვლოსე მაგრამ შენი კურთხება და როცაო ჭერამდე არ ადიოდაო. რა დავაშავეო? რა დავაშავეო? რომელ დღეს გამოხვედიო ქალაქიდანაო, კრაკოვიდანაო, იმიდან ლებოვიდანაო. დამრიცხვშიო. რამდენი დღეა დაითვალეო? ზუსტად არის დღესა 31 დღეო. მართალი ხარო? 30 დღე იყო შენი ნიდუიო. ჩაიარაო და მოვიდე შალომ ყალეხემ მიკითხება. რა დავაშავეო? რო გამოდიოდიო ქალაქიდანაო, ქალი გამოყვავა და ყვირო და რაბი, ჩემ ბავშვთან დაკავშირებით რაღაცა მაქვს სალაპარაკო, და შენეო ხელებით ასე კი, კარგად არის, ყველაფერი კარგად არისო, ხელებით უქნიეო. მართალი არისო? მე ქალიო, ერთი კვირით მოვიდა ჩემთან ადრეო და ბავშვი აბა ყავს და დავლოცეო და მართლა კარგად გახდაო და იმაზე იქ არცაო სხვა რამე ქონდა პრობლემაო. იქ არ მშიერი ყავდა ბავშვიო. ახლა მეორეჯერ რომ მოვიდა შენთანაო ფული უნდადაო. რო გადიოდი ქალაქიდან დეგევალებინა გაბეებისთვინაო, რომ მეეხედათ ამ ოჯახისთვინ. იმიტომ რომ იმდენი უკურნალა ამ ქალმა წამლებით ყველაფრითაო, აღარაფერი დარჩათ რო ეჩვიათ აღნიშნილა. მაგან რო დადგა და რო იტირა გამჩენთანაო. შენ რო პასუხი არ გაიციო. რადგანაც დიდ ხალხში იყავიო კაცი. დიდ ხალხ უყურებდი იქართაფანი რაბები გაონები! ვიღაცა ქალმა რაღაცა მოითხოვა შენ და მიშველეო და ვერ მიაქციე ყურადღებაო. იმ წუთშივე გადაწყდა 30 დღე ნიდუი შალომი არ ეთქმება შენზე, შენი ლოცვა არ ადის მაღლა, გინდა გილოცნია, გინდა არ გილოცნია, გინდა მეთქვა შალომი, გინდა არა, ვის უნდა მოსულიყავ თიმურისვინაო? ახლა მოვედი შენთანაო. რა გასწავლის, რას გვასწავლის ესე? ბიჭო, ბოდიშზე ასე ვლაპარაკობ, ბოდიში, ბიჭოს მოვა. რამდენ ცოდოს ვივლი მე თუ შენე თუ სხვა. რო ვერ ვაქცევ ყურადღებას. მოვიდა გაჭირებულმა მიშველე რაბი მამეცი. ყოველ წუთში არა მაქვს ჯიბეში. რა ვქნი? მე არა მაქვს ხალხო. მინდო კი არა, პროსტო არ მიდებ ხანდახან ჯიბეში. ხდება. ადამიანი ვარ კაცო, არ მიყვარს. მით უმეტეს რო დარაშობ, არ მიყვარს ჯიბეში ფული. იცოდეთ ეს, არ მიყვარს. რო მიშის ხერ. მიყვარს ცარიელი რო ვარ ყველაფერნაირად. არ მიყვარს ჭამა დარაშის წინ. არასოდეს არ მნახა. სანამ დარაშობ, რო ვჭამო, არ არსებობს. 2-3 საათი ადრე ვაფშე. არასოდეს. რატო? არ არის ლამაზი. აიგე? მე რომ მით უმეტეს ადამიანი იცის ხანდახან ლაპარაკში რო არ არის ლამაზი. ყველაფერი აქვს დავიშნო. ხალხში რო გამოდიხარ, ჯიბები გამობირილი გაქვს რაღაცა არ არის ლამაზი. რაბი უნდა იყო რაბი. უნდა იგრძნო შენი თავი რაც შეიძლება კალილ. რო გაიარო, იარო რაღაცა გიშლის ხერ. პლატუკებ არ ჩამიდებ იმდენ ჯიბეში რომ რაღაცათი არაკომფორტულად ვიგრძნო. მიყვარს პირადად ცხოვრებაში კომფორტულად უნდა ვიგრძნო თავი ყველაფერნაირად. ტიპი ვარ ამ რა ვქნა ახლა? ასე დამბადა ახლა ვაი ჩემ ამბავში, ამდენ ამბავში, ვაი თუ ვინმეს უჭირს და ვერ მივაქცი ყურადღება. არ ხდება? არ ხდება ჩემო ძმაო. ან ვიღაცამ შეკითხვა მომცა და დაგიბრუნდები და დამავიწყდა. ხო ხდება, ადამიანი ვარ. იმდენი შეკითხვა მოდის ყოველდღე, მოდი ნახე, ტელეფონი ტელეფონზე, WhatsApp-ი WhatsApp-ზე, მოსკოვიდან, საქართველოდან, კანადიდან, გერმანიიდან, რა კუთხეებიდან, ისრაელიდან ვაფშე ვილაპარაკობს მაგაზე რომ წუთი არა რომ არ შეკითხვები ბედინში აქანა, იქანა, ქვეყანა. მინა კი როგორ იყო ეს, როგორ არის ალახაში მერე ვინ მიკითხება? მინა კი ჩვენ ჯამათი და რას მიკითხებიან აქანა? აშკენაზები? გემარა, თალმუდი? ახლა ბაბამისი ვსწავლობ მშვიდე ფურცელი, რაბი როგორ ახსენე თოსმუთი? ყველას თავისებურად ნამხსნა დაჯე. გაიგე? რამდენი საკითხები მოდის ბელი აინა რა. ამას ხო ჭირდება ყველაფერი ცოდნა. მაგრამ შენ ვერ მიაქციე ყურადღება, ვაი თუ ეწყინა. ვაი თუ დაღონებული წავიდა სახლში. ვაი თუ ნაცხრემლანი გაუშუ ვინმე. საკანკალებელია რაც ახლა მოგიყენეთ. ასაკანკალებელი ადამიანის. რო შენ ადამიანო, უნდა რამდენად უნდა გაუფრთხილდე ამ ამბავ. რო პაშოთ. კიდე ერთ პატარად და დავამთავრებ ამითი. თუ არ გეწყინებათ, თუ არ დრო. ლო თატე მიშპატ ნუ გადაწვდენ სამართალსა, ნუ იცნობ პირებსა და ნუ აიღებ შენ ქთამსა. ქია შოხად ეყა ვერ ყენე ხაჰამიმ დაბმავებს იგი ქთამი თვალებს აბრძენებისას და შეცვლის და გაყალბებს საუბრებსა გამართლებულებსაო. ჭიშმარიტობით ჭიშმარიტობას დედებენ, უღმართი გზებით არ მიადგე ჭიშმარიტობას. ენ ამატარა მეკადეშეთ და იმცაიმ ენ და ვარქაზე. რადგანაც მიზანი გვაქვს, მიზანი მივახციოთ, რაც იქნება გზა არ აქვს მნიშვნელობაო და მთავარია მიზანი მივახციო? არა! სიმართლით და ჭიშმარიტობით ჭიშმარიტობას დეედევნე. კაიდან კაი გამოვიდეს. უკუღმართ გზიდან ნაპოვი, ნაშოვნი, მიზანთან მისული ზარალი მოგივა იცოდე. მოდელი მიმშალა, არ გეწყინოს. ეშმაკურად აგებული, ტყუილებზე აგებული, არ გეწყინო და ჩემ სიმართლეს ვამბობ. ეს გამარტლებს. ხალხად ტყუილებთ. არ გავყვები ამას, გაყევით ამას. არ გავაკეთებ ამას, აკეთებ ამას. ნეთანიაჰუს არ იყო კარგი, იმიტომ კეტავდა ისრაელ, თქვენც კეტავთ აგერ ისრაელ. იმან ვაქცინები ჩამოიტანა, დღე და ღამე აგინებდით. დღეს რო ვაქცინები არ ყოფილიყო, თქვენ ხო მოისპებოდით ხალხის თვალში. სიმართლე არ უნდა თქვათ. მაგრამ რა? მიზანი ერთი ქონდათ. რა კლობივი? მოვიშოროთ მაგეო, ა? მაგის მოშორება გინდოდათ? მაგის მოშორება გინდოდათ? მე იმიტომ კი არა რომ ბიბის ხასიდი ვარ, არა. მე ბიბისტი არა ვარ. გეუბნებით ეგრე. არც ბენესტი არა ვარ და არც ბიბისტი არა ვარ. რეალისტი ვარ. ვუყურებ ცხოვრებას სიმართლით. რაშიც მართალი იყო, იქაც მართალი იყო. ვერ წავარტყმე. ბევრი ცუდი გააკეთა? ვერ მოიქცა კარგად? კი, ავიჯებდა ზოგ. როცა ზემოთ ხარ არ დაავიჯო ხალხ. ამაში ქონდა მინუსი. იზარალა თვითონაც. მაგრამ სახელმწიფოს მართვაში უკეთესი ვინ ყავდა? ვინ ყავდა უკეთესი? გაფრთხილებს თორა ველოთიკა შოხად. არა იყოთ ქდამიშვილო. ქია შოხად იეყავერ ღენე ხახამი. ხა ვისაც აბრალია ან ქდამია იყო და სიმართლეში არა აქვს აღებული. თქვი, იმას გამჩენი გამოაჩენს. იერუშალაიმში იეშიბათ ბეთ ელია განთქმული იეშიბა არის. მაგ იეშიბას ყავდა დიდი რაბები რაშაში. რაშაშამდე ყავდათ რაბი გიდალია ხაიუნ. მაროკოელი, მაროკოდან ჩამოსული, რო იცოდე. მაგის შემდეგ, მაგის დროში იყო რაბი გიდალია ხაიუნის დროში ორ ხაიმ აკადოში. მაგ პერიოდშია. მერე მოდის რაშაში. გაონ ხიდა ეგრევე პერიოდში უკვე არიან მაგენი. ნუ თანამედროვეები არიან, ვთქვათ ასე. და მათ ამ იეშიბათ ბეთ ელში იყო ერთი რაბი, რომელსაც ერქვა სახელად რაბი რახამინ შლომო ალევი. რაბი იყო, კაბალისტი რაბი. და მაგ რაბი მის ბოლო წლებში დაბომავდა, თვალებში ვერ ხედავდა. და სახლში ლოცვილობდნენ მაგასთან. მოდიოდა მინიანი, ბრძანდებოდა რაბი აკორება თორა სეფერ თორის წამკითხველი იყო რაბი იაკოვ ფინც. ასე ერქვა სახელად. რაბი იაკოვ ფინც, იტალიელი. აკორება. თვითონ კაბალისტი რაბია ესე, დიდი რაბი, რაბი რახამიმ შლომო ალევი. ახლა წამკითხველი მაგასთან რა იქნებოდა თქვი შენ. ხო და კაი დღე შაბათი ყოველთვის ტარდებოდა ლოცვები, ეს კაცი კითხულობდა სეფერ თორას და დაპატიჟენ ხოლ ამოყედი პესახის ხოლ ამოყედში რო არის კერიათ თორა იმ კესევ თალვე დღამი ეთეყამი ყიმახ ლოთი ელოქენოშე ეი აბას უგებია ბიჭო იქანა წერია იქანა ველოთი გაღაშოხად კიაშოხად იღავერ ყენე ფიქხიმ იქანა წერია ფიქხიმ რო იცოდე იქანა წერია ფიქხიმ პარაშატ მიშპატიმში ფიქხიმ წერია იქანა წერია ყენე ხახამი იქანა წერია ფიქხიმი აი ჯო კითხულობ ამ პასუქზე დაპატიჟენ რაბი რახამიმ შლომო ალევი ესე ბრმა კაცია არის თქმულება ასე წერავს გაონ რაბ ხაიმ ფალაჯი ბსეფერ ხაიმ וככה כותבים כל רבני ספרד הקדמונים ביפה ללב ועוד הרבה ספרים יש את זה בקטע שלו, ראיתי באיזה מקום גם שמביא את זה, פחד יצחק מזכיר את זה המון, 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 לכן არ არის იმის ადგილი რომ ჩამოვყარო თორემი რომ სეფერ თორა ბოდეკ სეფერ თორა არის კაცის გამშინჯველი. კაცი რო დგებიო სეფერ თორაზეო იცოდეო რა ნაწყვეტით შეხვდებაო რო გპატიჟობენო. ისე კი არა შენ ყიდულობ ახლა. არის ზოგიერთი მით უმეტეს კაი პასუქები როცა არის მარტო მომავალი ხაი აღება მაშინ ყიდულობს იმ პასუქს. იმას გონია თუ რამე პასუქია მახინჯი პასუქი და ეგენა წერია სხვა რაღაცები საშიშია მაგან ბა ბარბინან ეშინიათ კანკალობენ. სეფერ თორაში ყველა პასუქი არის კადოში. ერთ და იგივეა მატოვუალე ხა იაყაკობი და ლირუვენ ამარ. אותו דבר. ბაკდუშაზე אותו דבר. აქანაც სეკრეტებია, იქანაც სეკრეტებია მოჭედილი. მთელი თორა სეკრეტები, გამჩენი სახელებია სულ თავიდან ბოლომდე. რა მნიშვნელობა აქვს? მე თიმნაყ აითა ეშეთ. შეძე თიმნაყი ეშეთი ყესავის რაღაცა ესენი ამათ სახელებიც უწმინდურების იმაშიც კედუშა არის. რადგანაც სეფერ თორაში წერია. სახელებზე ლაპარაკ რო წერია, რაფერად წერია იმაში, იმ ცირუფიმებში, რაშეთებოთებში, სოფეთებოთებში, ხილუფეთებოთებში, ათბაშებში კედუშა არის სასწაული შიგნით. დიდი სეკრეტებია. მაშასადამე როცა შენ გპატიჟობენ სეფერ თორაზე, მას მინიმუმ ხარ სეფერ თორა. ვეშ ამაზე კეტა შთა მუზმან. ხლა მოშემ გიყიდა შენი პასუქი და შემოე რამზადი ვიხაბოთ და პასუქი იქ ლაპარაკობს, კაი რაღაცა მე ცოტა სიმალე ხა მელე რაღაცა იმ პასუქი ცოტა სიმალე ხა მელე შენზე ლაპარაკობს. როცა დაპატიჟებული ხარ და შენ ხვდა გამჩემა შეგახვედრა ნაწყვეტი, რომელიც წინასწარმეტყველს შენზე. იცოდეთ, ეს დაიმასწორებ, მაგარი სეკრეტია.. ადგა კაცი, ბრმა კაცი, ააყენეს, დაპატიჟენ სეფერ თორაზე, პატიჟობენ ნაწყვეტზე, რომელ ნაწყვეტში წერია არ აიღო ქთამიო და თუ აიღებ ქთამსაო, ქთამა ისო დაბმაება თვალებისაო. ხალხმა დაიწყო ლაპარაკი. რა არის? ესმის ამას ამ საწყალავის? ესე მოსამართლე იყო? დაბმავდაო? ალბათ ამას ქთამი აქვს აღებულიო, შოხადები აქვს აღებულიო, იმიტომაც დააბმა გამჩემაო. დავუკვირდი. ნუ თუ არ გასამართლებდნენ ჩქარა, არ დაახურდებდა ზოგიერთი მტერი, ყველას ყავს მტერი. შენ ყავდა ჩვენე ვინა ვართ. ამან რო დაამთავრა სეფერ თორის წაკითხვა, ჯამაათ ეუბნება, მესმისო თქვენი ლაპარაკებიო. შამოა შამახტი, ქოლა დებარი მაშე დიპართე. ყველაფერი მოგესმინე კარგადაო და მე აგერ ხელებ დეებო სეფერ თორაზეო. არ ჩამოვიდა სეფერ თორიდან. ხელებ დეებო. მე თუ დღევანდლამდეო ქთამი არ მაქვს აღებულიო, ქაშრად ვიყავი მოსამართლეო, ხო გამჩენსაო ჩემი თვალები რომელიც დაბმაებული არისო, ორივეში სინათლე დააბრუნოს, ეხლავე გამჩემაო. და ამ კაცმა ეს სიტყვები დაამთავრა და დაუბრუნა კადოშ ბარუხუმ შუქი თვალებში. სასწაულობა არის? და რაღა მაგ იეშივაში იყო ერთი რაბი მენაშეროვი. რაბი მეირ მენაშეროვი ერქვა სახელად. თუ არ ვცდები მეირი ერქვა სახელად. თუ არ ვცდები ასე მახსოვს. მზადდებოდა ქართველი რაბი. ვაი ხაზან ჩამა. იეშივათ ბეთელ იფრე მე არბაიმ შანა. მე ხამიშუმ შანა. 140-150 წლის წინეთ მენაშეროვის რაბი მზადდებოდა ხაზანი, მიღებული ყავდათ ხაზანად, მაგათი ხაზანი მაგ იყო, კაბალისტების. იმხელა კაბალა იცოდა ქართულმა რაბებმა. აბა, ასე მახსოვს. თუ არ ვცდები. კიდე ბავშვობაში მაქვს წაკითხული, რაღაცა შენახული მქონდა ლოცვაზე, მაგრამ ჩვენთან ლოცვაში ხო იცი რომ გააკეთენ რემონტი და ბევრი ნაწერები არაბებმა შევიდნენ, ჩქარა, ბიჭო, რო აკეთებ შედალოცვილო რემონტ, ჯერმე შემეკითხე ჩემი ნაწერები, ჩემი თორები, ქვეყანა ხელნაწერი მქონდა იქ, ფსაკალახები, ქვეყანა დაწვრილები, ქვეყანა ისტორიები შენახული, ამბეები, ქეთუბები ძველები, სულ ყველაფერი აუღიათ ამ არაბები. აუღიათ ყველაფერი, გადაუშენებიათ, გადაუყრიათ ყველაფერი. შემოვიდი ლოცვაში, უკვე დაუწყიათ შედალოცვილო რო აკეთებ, შემეკითხე ჩემი ოთახია, რაბის ოთახი, რაფერ შედიყართ ასე? მაშულო ნორმალი. ოსი, ყველაფერი რაფერას უნდა, ამ არეცები რო აკეთებენ რაღაცას. მეგე? ეს არის. არეც არენუ არა. ხო და თობათამ შეყამე არა ცოტა. მოკლედ მეორება ასეთი დუგმა, ამნაირი მაგალითი მოყავს აგაონ ახიდაზს. ბრძანდებოდა ეგვიპტეში 450 წლის წინათ დიდი რაბი რაბი ხაიმ ქაფუსი. ასე ერქვა სახელად. აგაონ რაბი ხაიმ ქაფუსი. უითვაკეახ ბეალახა იმ აგაონ რაბი ბეცალელ აშკენაზი, კამათი ქონდათ მაგარი. ან ლო იკანეს კარგალა ნუსა რაბი კუახ, ვაია გამკენ ივერ. ოთო დავარკარალო. ერთ და იგივე მოუხდა მაგასაც. მაგეც დაპატიჟენ სეფერ თორაზე და ასე მოხდა და ჯამათი რო ლაპარაკობდა და თებაზე მიცრაიმში ამღერა თებაზე. მთელი ჯამათი ხო იცით? კაი დღე, ლაპარაკი ბეჭო! დაუგვირდი, ქთამი აუღიაო, სეფერ თორა მოწმობსო, ხო იცი სეფერ თორა ბანდე, ბანდე. ესე მაგარი იციან სეფერ თორა ბანდე. და ხმარობენ ზოგჯერ უკვე მართლაც. გამში იდიმალა ხაც ახლა და რაც. რა მეტი არის? შენ ამას ახლა კაი დაუშვა და ასე მოხდა სეფერ თორამ გამოაჩინა და დაუშვა და წინაწყვეტზე ავიდა. რატომ უნდა გააწმინო კაცი და მოასმინო ყურში ამოხცებულ ადამიანი. წამოდგა ამ რაბიმ და გამო ამათ თებავე ამა ენენი ზაზმიკან არ ადგინა ფეხარ გავიცვი შევიცვლი სანამდეც არ დამიბრუნებს გამჩენი შუქსაო თვალებში. წერამსა გაუნახიდაბე შემაგდოლიმ, სეფერ შემაგდოლიმ მიქოთე. ანი რაითი ხათიმათია დო მე ვნახე მისი ხელმონაწერიო როცა ბრმა იყო ვერ აწერავდა სწორადაო. აი ხოთე მეხადე მალა შევალემათა. ქემო აბოდა გოინგადოლ მაკიპური. ვერაითი ხათიმათია დო დავინახეო მისი ხელმონაწერიო იმის შემდეგ რაც ჯანმრთელობა მისცა გამჩენმა შეაია ხოთე ბეშიტა იეშარაო. ჩემი თვალით ვნახეო. ა გაუნახი და მეიდ მაგო მისი ნაწერებიო. ლიფნე ბეახარე. რაითი მესეფერ ვაიკრა აბრაამ, ესე ქვია სახელად ეს სეფერ ვაიკრა აბრაამ. აგერ ეხლა შეკითხვა დასვა ამ რაბიმ ვაიკრა აბრაამმა. თუ ასე არისო, რატო წერია თორაშიო, კი აშოხადი ეყავერ ყემე ხახამი ხო წერია? სეფერ თორა ბოდეკი ესე მიღებული გვაქვს რაბებიდანო, აგერ წერია რომ შოხადი ვინც აიღებსო, დაუბმავდე იეყავერ თვალები დაუბმავდებაო და აგერ ხედავთო ნააბაროთო კაცი მორჩაო. რაფერ არის ესეო და მაუნოთე მჩუა. ომერ იეყავერ ზრაშეთევოდ იეფი ყენაი ვეტოვროი. დავუკვირდი. თუ ოშოხა დღებულობსო, მაშინ დაბომავდებაო. და თუ არა უღიაო და ხალხმა ილაპარაკაო, სეფერ თორა პირიქით მაგნაირ ადამიანზე იმოწმა მეორენაირათაო. ვერა შეთებოთ მა? შეუიე იეფიყე ნაინ ვეტოვრო ი. გამოუკეთდება თვალები და შეხედულობაში თვალებში სინათლე დაუბრუნდებაო. მართლა დაუბრუნდა ქალბატონო. ეხლა ახანა მამაშ დავიწყე მარტო დარაში, მაგრამ არ მინდა რომ შეგაწუხოთ. ჯამათიც არ მინდა შევეწუხო, მაგრამ ხო აკადოჟ ბარუქოს ამითი დავასრულოთ. ხო, ყოფილიყოს აშიბა შობდა ეხქებარიშონა. ვიოყათ სან ეხქებათ ეხილა. დააბრუნოს გამრჩემა ჩვენი მოსამართლეები როგორც პირვანდლად. და ირჩეველები ჩვენ როგორც რომ ძველ დროში. დაგვიბრუნოს გამრჩემა შეხინა ციონში. გედეგეფარათ ყველა მშვიდობის კალთა. ყოფილიყოს მშვიდობა, ბედნიერება, სიკეთე, ჯანმრთელობა. მამაჩემს კაი ჯანმრთელობა მიცეს გამრჩემა, ვლოცავ აქედან პაპა, კაი ჯანმრთელობა მეგეცა. ვინ მყავს შენზე უკეთესი? კმილი კაცი, გამრჩენი შვილი, უდიდესი მამა, რომელიც რო შენ ამამიდექი გვერდში ამ წიგნის გამოშვებაზე. პაპა ჩემი, პატრონი არავინ არ იყურავე. მე არა ვარ კაცი რომ მივადგე ვიღაცა რაღაცეები, მაგრამ პაპაკოსთან ლაპარაკი მაქვს, სულ ლაპარაკობ, სულ ერთად ვართ. შვილო, აგერ ვარ მეო. ე მამა მოგიკვდავ ხო არა მოგიდექი გვერდშიო და მამა არა, ე მამა მიცოცხლოს გამრჩემა. შენ განახოს გამრჩემა ყველაფერი სიკეთე, კაი ჯანმრთელობა, ბედნიერება, შენი შვილმამავლის მომაღლება, ამ ჯამაათის მომთავრება, რომ მთავარად და მაშიახის მობრძანებით კიდევ გავხდეთ მთავრები, დიდები, მომაღლებულები და ღმერთმა სულ სიკეთე და ბედნიერება ამენირაცონ, რა თემადები კი ვაშმელოკ ჩვენ ჯამაათ ყველას გლოცავ, ხაინ ქულე ხემა იომ, ყველას კაი ჯანმრთელობა მეგეცეთ. გამრჩემა თქვენი ჯანმრთელობა შემინახოს. მიყვარხართსო ყველა. ძნელი არის რომ ესმის ცუდი ამბები მსოფლიოდან, ისრაელიდან და ყველა სიკეთე მამას მინოს აკადოშ ბარუქუნ და სალხილოთ მელაპარაკონს და ვერ ვასწრებ მე რა ვქნა. არ დამიწყია დამიჯერეთ, გემეგრძელებინა ორი წინადადებაც ვთქვი, რო გემეგრძელებინა თითო წინადადება პარაშაში შორ და შორ წავალ და შაშან კიდე ხომ მაქვს ჩაწერილი შოპტინზე. მხოლოდ მე არ ვიცი ახლა შაშან სხვა რაღაცეები, იმიტომ მე ჩაწერილი მაქვს რა მაქვს ნადარაშები დაახლოებით და ბარუხ ჰაშემ რომ სხვადასხვა ლიბრეტორებია, რომ ხალხმა სულ შეგიძლიათ იხილოთ შაშანდელი, ნახოთ, მოისმინოთ, იქანა სასწავლო ლიბრეტორები იქნება ალბათ და ახლა კიდე ახალი ლიბრეტორები მოგეცით და გამჩენი შეგეწიოთ და გამჩენი ბრძანდებოდეს ჩვენი შემწე, რა თემადები კი მას შემლოკეხე ხაიმ ქულე ხემა იომ ამენ ქენი რაცო.